მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. Ქორუმი გვაქვს. დავიწყოთ. Ირინა, ბეჟანი რომ დაბრძანდეს, ბატონს უთხარი. Jubilare vin. Ui, da, vreți. O merg. Cargi, dau hurut tu șeți leba. Care vedea, da, vreți cuțit. Gebatul, nu șemă cu ierte vian, ce erați cu ox, imit, da, vreți cuțit. Da, v-am tkit să trisesc regi, dar e gebuliaris. Tu arapeli, scoați în alde bararis, ca da, vedeți, ca hilvați. Pirveli, საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონპროექტების სახელმწიფო კომპენსაციისა და სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. Სამხედრო შინაგან საქმეთა ორგანიზაციების სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიდან თადარიგში დათხოვნილ პირთა და მათი ოჯახის წევრთა სოციალური უზრუნველყოფის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. Მოხსენებელი საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი ალექსანდრე დარახველიძე. Ეს კანონი იცით, კარგი კანონია, შეპირებული ვარ თხალს და პირველ მაისიდან შედის. Მოგვახსენებს ახლა ბატონის. Მოგესალმებით, დიდი მადლობა. Წარმოგიდგენთ, საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შედის სახელმწიფო კომპენსაციებისა და აკადემიური სტიპენდიების შესახებ კანონში. Წლების განმავლობაში წარმოადგენდა პრობლემას ის ზედაჭერი, რომელიც კანონით იყო განსაზღვრული და 2006 წლის შემდეგ არის ეს ჭერი დადგენილი. Ეს არის 560-ლარიანი შეზღუდვა, რაც გულისხმობს იმას, რომ მიუხედავად ვთქვათ, ძირი პენსიის ზრდისა, ეს ზედაჭერი იყო ხელოვნურად შეზღუდული და ადამიანებს, ვისაც ჰქონდათ საკმაოდ მრავალი წელი ნამსახურები ძალოვან სტრუქტურებში, გარდა ამისა სხვადასხვა თუნდაც ყოფილი პარლამენტარებს და მოსამართლეებს და ასე შემდეგ, შეზღუდული ჰქონდათ უფრო მეტი სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიის მიღება. Სწორედ ამ ცვლილებების თანახმად და საქართველოს მთავრობის ინიციატივით, ბატონ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შემოთავაზებულია, რომ 560-ლარიანი შეზღუდვა გაიზარდოს 1000 ლარამდე, ხოლო ადამიანებს, ვისაც მარჩენალის გარდაცვალების გამო დანიშნული ჰქონდათ კომპენსაცია, მაგ შემთხვევაში 1200 ლარამდე გაიზარდოს ზედა ზღვარი. Გარდა ამისა, 2013 წლის შემდეგ პირველად იზრდება კოეფიციენტების ოდენობა, ეს მოიხსენებათ პენსიის განგარიშებაში, სახელმწიფო კომპენსაციის განგარიშებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. Კერძოდ, ყველა წოდების მიხედვით განსაზღვრული არის კონკრეტული კოეფიციენტი და ის მრავლდება ნამსახურებულ წლებზე, გარდა ამისა ემატება საბაზისო პენსია, რაც არსებობს. Ამ შემთხვევაში უმცროსი სპეციალური წოდებისთვის საუბარია რიგითიდან ზემდეგის ჩათვლით, თუკი აქამდე მოქმედებდა 2 ლარიანი კომპენსაციის, ასე ვთქვათ, განგარიშების კოეფიციენტი, ამ შემთხვევაში 2 ლარიანი ზღვარი იზრდება 5 ლარამდე. Საშუალო სპეციალური წოდებისთვის საუბარია უმცროსი ლეიტენანტიდან კაპიტნამდე აქამდე 5 ლარიანი კოეფიციენტი, რომელიც იზრდება 10 ლარამდე. Უფროსი სპეციალური წოდების მქონე პირებისთვის პოლკოვნიკი, მაიორი და პოლკოვნიკის ჩათვლით იყო 10 ლარი და იზრდება 15 ლარამდე, ხოლო უმაღლესი სპეციალური წოდებისთვის საუბარია გენერალ-მაიორი, გენერალ-პოლკოვნიკის ჩათვლით, თუკი იყო აქამდე 15 ლარიანი ზღვარი, იზრდება 25 ლარამდე. Ასევე იზრდება სამოქალაქო ავიაციის მოსამსახურეთა კომპენსაციის ოდენობა ანალოგიური შესაბამისი პრინციპის გათვალისწინებით. Ასევე ზედაჭერი, როგორც აღნიშნეთ, იზრდება ყოფილი მოსამართლე ისთვის, ყოფილი პროკურორებისთვის, ყოფილი პარლამენტარებისთვის, ასევე პარლამენტის აპარატის თანამშრომლებისთვის, ყოფილი დიპლომატებისთვის, სამოქალაქო ავიაციის ყოფილი მოსამსახურეებისთვის, ასევე ყოფილი გენერალური აუდიტორის და მისი მოადგილისათვის. Ასევე მუდმივად წარმოადგენდა პრობლემას მეხანძრე მაშველებისთვის იმ პერიოდის ჩათვლა საერთო ნამსახურებაში, როდესაც სამოქალაქო უსაფრთხოების ნაწილი, ანუ სამაშველო და სახანძრო სამსახურები შედიოდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტების დაქვემდებარებაში და საუბარია დაახლოებით 10 წლიან წყვეტაზე 2005-15 წლების პერიოდზე და ეს პერიოდი ამ ადამიანებს არ ეთვლებათ ნამსახურებაში. ხოლო მას შემდეგ, რაც გადმოვიდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში, მათი ნამსახურების ჩათვლა ხდება. აღნიშნული კანონპროექტი ასევე მიზნად ისახავს, რომ 10 წლიანი წყვეტა ჩაუთვალოთ როგორც ყოფილ მეხანძრე მაშველებს, ასევე
მოქმედ თანამშრომლებს, რომლებიც დღესაც მუშაობენ და მათ როგორც ესე თქვა დანამატები გაეზდებათ, ვინც დღეს მუშაობენ ჩვენ სამსახურში, ასევე იმ ადამიანებს, ვინც პენსიაში არიან გასულები, შესაბამისად 10 წლიანი ნამატი ექნებათ კომპენსაციაზე. Საბოლოო ჯამში ეს კანონპროექტი გავლილას იქონებს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილზე და დამატებით გათვალისწინებულია 45 მილიონი ლარის ხარჯი. Კანონპროექტის ამოქმედება ფინანსთა სამინისტროსთან შეთანხმებით იგეგმება 2024 წლის 1 მაისიდან. Ამის შემდგომ მოხდება ყველა იმ ადამიანისთვის კომპენსაციის გადაანგარიშვა, ვისაც დანიშნული აქვს, ასევე იმ ადამიანებისთვისაც უკვე ამ კანონის მიღების შემდეგ მოუწევს კომპენსაციის აღება, ბუნებრივია, მათაც დაენიშნებათ და მოხდება შესაბამისი ცვლილება და საბოლოო ჯამში ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი შემოთავაზებაა, კარგი ინიციატივა, რაც საბოლოო ჯამში ჩვენს მოქალაქეებზე 100,000-ობით ადამიანზე, რომელიც წლების მანძილზე ემსახურებოდა სახელმწიფო უსაფრთხოებას, მას წეს რიქს, ასევე სხვადასხვა მაღალ პოზიციას იკავებდნენ, მათთვის გაიზრდება სახელმწიფო კომპენსაცია. ეს პრობლემა წლებია არსებობდა, წარმოიდგინეთ, ბოლო პერიოდში სახელმწიფო პენსიის დასთან ერთად ფაქტიურად მინიმალური განსხვავება იყო ადამიანებს, ვინცაც წლების მანძილზე ემსახურებოდნენ სახელმწიფოს, მათ სახელმწიფო კომპენსაციასა და ადამიანებს, რომელსაც შეიძლება მთელი ცხოვრება არც სამსახურში არ ემუშავათ და უბრალოდ ჰქონდათ სახელმწიფო პენსია. ასე რომ ეს არის, ასე ვთქვათ, სამართლიანობის აღდგენის მიმართულებით გადადგმული ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და რა თქმა უნდა თქვენი ხარდაჭერის შემთხვევაში, პარლამენტის ხარდაჭერის შემთხვევაში 1 მაისიდან ეს უთანასწორობა გასწორდება. დიდი მადლობა. Მადლობა ბატონო სანდრო. შეკითხვა ხომ არ არის? მე მგონი ეს ცნობილი ფაქტია, ჯერ კიდევ ბიუჯეტის მიღების დროს საუბრობდით და ძალიან ბევრი ადამიანი გვირეკავს, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ამოქმედება 1 მაისიდან. და კიდევ ერთი, ამ წუთში ეს კანონპროექტი არ არის, მაგრამ თუ შეთანხმება მოხდა, მუშაობთ ამ თემაზე, 1000 ლარზე მოხდება ეს ინდექსაციაც, რომელიც ყველა პენსიონერისთვის არის. ამ წუთში ჩვენ არა ვართ ამისთვის ზად, მაგრამ თუ ეს გადაწყდა, ესიც დაემატება მაგ საკითხს. კი ბატონო. ეს კანონი გასაგებია, მაგრამ აი მაგალითისთვის ზემდექს ემატება 5 ლარი, იმას ზოგს 10, ზოგს 15 და ნუ 25 ლარია ყველაზე მაღალი. Ну, პირველი გვარდიის გენერალი, რომელი მასში გადის, ეს მაინტერესებს და მეორე, აი დაახლოებით ნებისმიერი როგორი ანგარიშება 5 ლარი რაზე? 20 წელს მოსახურებით გვაქვს განმოვა. გავიგე, უკვე გავიგე. გასაგებია. დიახ, ბატონო ბეჯანი, მოკლედ, არმიის გენერალი გავა უმაღლეს სპეციალურ წოდების მქონე პირების სიაში, კი ბატონო, გვარდიის გენერალი. აქამდე იყო 15 ლარიანი კოეფიციენტი, ხდება 25 ლარი და ანგარიშება არის შემდეგის, ესე ვთქვათ, სისტემით. 20 წელს უფთა, ასე ვთქვათ, მარტივად რომ ვიღოთ, წოდებით უნდა კონდეს ნამსახურები სხვადასხვა სახელმწიფო უწყებში, სადაც წოდებით არის ნამსახურება გათვალისწინებული. აქ შედის შინაგან საქმეთა სამინისტრო და ყველა ის ძალოვანი სტრუქტურა, სადაც წოდებით არის გათვალისწინებული ნამსახურება. მას შემდეგ, რაც 20 წელი და მეც იმსახურებს ადამიანი ამ ორგანოებში, ამის შემდეგ არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი წოდები, დაწყებული რიგითიდან დამთავრებული გენერალ პოლკოვნიკით. ოღონდ განსხვავება არის სხვა შემთხვევაში კოეფიციენტებში. მას შემდეგ, რაც 20 წელი და მეტი იმსახურებს სახელმწიფო სამსახურებში, მას ემატება ასევე დამატებით, თუ კითხვათ, უმაღლეს სასწავლებელში სწავლობდა ის პერიოდიც, ანუ 20-ის შემდეგ ემატება, 20-მდე არ ხდება მის დამატება და საბოლოო ჯამში რა ნამსახურების წლებიც გამოა, შეფასება მოხდება რა წოდებით მოხდა მისი დათხოვნა თადარიგში, თუ მაგალითად ამ შემთხვევაში გენერალია იქნება 25 ლარიანი კოეფიციენტი, ნამსახურებელი წლები მრავლდება ამ კოეფიციენტზე და ემატება საბაზისო პენსია. თუ 65 წლამდე გადის ადამიანი პენსიაში, ამ შემთხვევაში იღებს 80% საერთო თანხისას, მაგრამ 65 წლის მიღწევის შემდგომ უნებრივია სულად აიღებს თანხას. აქამდე ეს ყველაფერი ჩაკეტილი იყო ზედაზღვრით 560 ლარით, ანუ 560 ლარს რომც გადაცდენოდა, თქვათ, კომპენსაციის ოდენობა ამ შემთხვევაში მაინც 560 ლარს აიღებდა, ეხა ეს კომპენსაციის ზედაზღვარი იზრდება 1000 ლარამდე. კარგი, დაუჭიროთ ხარ იმაში, ხო? წინააღმდეგი? არა. საკითხი განხილულია, მადლობთ ბატონო სანდრო. გადავდივართ შემდეგ საკითხზე.
საქართველოს თავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონპროექტების საგადასახადო დავალებებისა და სახელმწიფო სესხების რესტრუქტურიზაციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. ეს არის მესამე მოსმენით რედაქციულ შენიშვნებთან დაკავშირებით. მოხსენებელი არის საქართველოს ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გიორგი კაკაურძე. ხოთ ბატონო. Მოგესალმებით, მესამე მოსმენით არის წარმოდგენილი ორივე კანონპროექტი. საკითხი ეხება იმას, რომ საგადასახადო დავალიანებას რესტრუქტურიზაცია იქნება საგადასახადო კოდექსის მიხედვით მხოლოდ და აღარ იქნება საგადასახადო დავალიანების რესტრუქტურიზაციის შესახებ კანონით დარეგულირებული ეს საკითხი. მეორე მოსმენის შემდეგ იურიდიულ დეპარტამენტთან შეთანხმებით რედაქციული ცვლილებები იყო მცირე, დანარჩენი შინაარსობრივად კანონპროექტი არ შეცვლილა. მადლობა. მადლობთ, შეკითხვები ხომ არ არის? Same mosmenars. Kark, mashin khari dauchirot. Madlobt. Shemdegi sakitkhi, mesame, Sakartvelos Tavrobis mier ratifitsirebisatvis tsarmodgenis Sakartvelos Tavrobasa da Omanis Sasultanos Tavrobas shoris Sahaero mimosulis shesakheb shetankhmeba. Moxsenebeli Sakartvelos ekonomikisa da mgradi ganvitarebis ministris moadgile Kalbatoni Mariam Kryushvili. Vtkhovt Kalbatoni Mariam. Მოგესალმებით. საქართველოს მთავრობასა და ომანის სასულთნოს მთავრობას შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება გაფორმდა 2023 წლის 4 დეკემბერს. საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება ეფუძნება ლიბერალურ პრინციპებს და არ ითვალისწინებს შეზღუდვებს დანიშნული ავიაკომპანიების რაოდენობას. აღნიშნული შეთანხმებით ავიაკომპანიებს თავად აქვთ უფლება განსაზღვრონ ფრენების ტევადობა, სიხშირეები, ასევე საკუთარი შეხედულებისამებრ. საჰაერო მიმოსვლის განხორციელება შესაძლებელი იქნება ქვეყნის ტერიტორიაზე არსებულ ნებისმიერ პუნქტებს შორის, საიდანაც ხორციელდება ან შესაძლებელია განხორციელდეს საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლა. აღნიშნული შეთანხმება ავიაკომპანიებისთვის, რა თქმა უნდა, იქნება კიდე უფრო მეტად გახდის უბრალოდ უფრო მიმზიდველს ორ ქვეყანას შორის პირდაპირ საჰაერო მიმოსვლების არსებობა, რაც რა თქმა უნდა დადებითად აისახება ჩვენი ქვეყნის ტურიზმის და ავიაციის ინდუსტრიის, ისევე როგორც ზოგად ეკონომიკურ სავაჭრო ურთიერთობებზე და თქვენი მხარდაჭერის შემთხვევაში კიდევ ერთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას მივიღებთ აღნიშნული ინდუსტრიების სტიმულირებისთვის. დიდი მადლობა. მადლობა, შეკითხვები ხომ არ არის? კარგი ხელშეკრულება არის, მოესალმებით. ხარი დაუჭიროთ მაშინ. წინამდე ხომ არ არის? არის. მადლობთ, ქალბატონო მარია. შემდეგი საკითხი. საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონპროექტები ბიოლოგიური მრავალფეროვნების შესახებ და თანახლავს ათეულობით კანონპროექტი დარეგებული გახდა. აღარ წავიკითხავ. მოხსენებელი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ქალბატონ ნინო თანდილაშვილი. გთხოვთ ქალბატონო. მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ბიოლოგიური მრავალფეროვნების შესახებ საქართველოს კანონის პროექტს. თანამდებ 23 საკანონმდებლო აქტში ცვლილებების პროექტებთან ერთობლიობაში. დასაწყისისთვის აღვნიშნავ, რომ ამ კანონპროექტის შემუშავება განპირობებული არის საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმებული ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე, სადაც საქართველოს ორი საკმაოდ მნიშვნელოვანი დირექტივა განესაზღვრა სავალდებულო შესასრულებლად. ეს დირექტივები ბუნებრივია არის ევროკავშირის ქვეყნებში უკვე მიღებული ჯერ კიდე 92 და 97 წლებიდან, თუმცა ასოცირების შეთანხმებით, რა თქმა უნდა, შემდგომში უკვე ეს ყველაფერი სავალდებულო გახდა საქართველოსთვისაც, რომ ჩვენი ეროვნული კანონმდებლობა დაუახლოვოთ ამ ორი დირექტივის მოთხოვნებს. ბუნებრივია პრინციპების დონეზე მოგახსენებთ წარმოდგენილ კანონპროექტის შესახებ, იმიტომ რომ საკმაოდ კომპლექსური გახლავთ და მთლიანად ბიომრავალფეროვნების დაცვის საკითხებს არეგულირებს, გარდა ნადირობისა და თევზჭერის საკითხებისა, გამომდინარე იქიდან, რომ ნადირობასთან და თევზჭერასთან დაკავშირებული საკითხები ცალკე კანონმდებლობით დარეგულირდება და ამ კონკრეტულ კანონში ეს წარმოდგენილი არ გახლავთ. დანარჩენი სრულიად, ასე ვთქვათ, მცენარეთა და ფრინველთა სახეობების დაცვის, დაცული ჰაბიტატების, გამორჩეულად მაღალი კონსერვაციის ღირებულების მქონე ტერიტორიების დაცვის საკითხები სრულად გახლავთ მოცემული წარმოდგენილ კანონპროექტში, სწორედ ამ ორი დირექტივის მოთხოვნების შესაბამისად.
ჩვენ 2018 წლისათვის უნდა ქონოდა უკვე მიღებული კანონმდებლობა ასოცირების დღის წესრიგის მიხედვით, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან კომპლექსური არის ეს კანონმდებლობა და საკმაოდ დიდი დრო დაგჭირდა იმისათვის, რომ დეტალურად გვემუშავა, მათ შორის სახელმწიფო უწყებებთან, იმიტომ რომ ეს მხოლოდ გარემოსდაცვის საკითხებს არ შეეხება, ეს რა თქმა უნდა სამომავლოდ შეეხება ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, კერძო ინვესტიციების განხორციელებას და ამიტომ ძალიან ინტენსიურად მუშაობდით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების და რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროებთან იმისათვის, რომ ეს იყოს გარკვეულწილად დაბალანსებულ მიდგომებზე დამყარებული კანონმდებლობა და ერთის მხრივ ხელი შეუწყოს ბიომრავალფეროვნების დაცვას, მეორეს მხრივ არ შეაფერხოს ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება. რა თქმა უნდა, რამოდენიმე მნიშვნელოვან საკითხს გამოვყოფდი. ეს არის კანონპროექტის ის სიახლეები, რაც დღეს არსებული კანონმდებლობით ჩვენ საერთოდ არ გვაქვს დარეგულირებული. Კერძოდ, კანონპროექტს შემოაქვს ისეთი ცნებები, როგორიც არის მკაცრად დაცული და დაცული სახეობები, რომელიც დღეს ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, როგორც ეგრეთ წოდებული ერთიანი წითელი ნუსხით დაცული სახეობები, თუმცა სამომავლოდ, როდესაც ამ კანონპროექტს მივიღებთ, ჩვენ ორი კატეგორიის, ასე ვთქვათ, სახეობების დიფერენციაცია შემოვა, იქნება მკაცრად დაცული და დაცული სახეობები და მათი გამოყენებისთვის, მათი, ასე ვთქვათ, დაცვისთვის ბუნებრივია სხვადასხვა რეჟიმები არის დაწესებული ამავე დირექტივების შესაბამისად. მკაცრად დაცული და დაცული სახეობების შემთხვევაში კანონი დეტალურად ჩამოთვლის ისეთ შემთხვევებს, როდესაც შესაძლებელი არის ამ სახეობების ბუნებრივი გარემოდან ამოღება, მათ შორის საგამონაკლისო შემთხვევებში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება თუ სხვადასხვა ტიპის პროექტების განხორციელებაც შედის, ბუნებრივია, თუმცა რა თქმა უნდა საგამონაკლისო შემთხვევებში. კანონპროექტს შემოაქვს ეგრეთ წოდებული ზურმუხტის ტერიტორიების მართვის საკითხები, მოგეხსენებათ, რომ ეს გახლავთ ბერნის კონვენციით დაცული, ესე ვთქვათ, დაცული ჰაბიტატების და ტერიტორიების დაცვის საკითხი. ბერნის კონვენცია საქართველოს ჯერ კიდევ 20 წლის წინ შეუერთდა და რა თქმა უნდა ჩვენ გვევალება, რომ ამ, ესე ვთქვათ, კონვენციის დებულებები ეტაპობრივად საკანონმდებლო მოთხოვნებში ავსახოთ, მით უმეტეს საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა დღესდღეობით დაახლოებით 66 ზურმუხტის ტერიტორია არის შექმნილი ქვეყნის მასშტაბით და უკვე წარდგენილი არის, ნომინირებულია ეს ტერიტორიები და დაახლოებით, ასე ვთქვათ, უმეტესწილად მოიცავს დაცული ტერიტორიების საზღვრებს, რომ წარმოვიდგინოთ, ანუ დაცულ ტერიტორიებს მოიცავს ეს ტერიტორიები, რომელსაც ეგრეთ წოდებული ზურმუხტის ტერიტორიების სტატუსი აქვს მინიჭებული აი ამ საერთაშორისო კანონმდებლობის მოთხოვნების შესაბამისად. კანონმდებლობით შემოდის ისეთი საერთაშორისო მნიშვნელობის ტერიტორიების მართვის საკითხები, როგორიც არის მაგალითისათვის ბიოსფერული რეზერვატის მართვის საკითხები, მოგეხსენებათ, რომ ეს არის UNESCO-ს პატრონაჟით შექმნილი საერთაშორისო დაცულობის მქონე ტერიტორიები. დღეს ჩვენ ორი ასეთი ტერიტორია გვაქვს, რომელსაც UNESCO მიანიჭა ბიოსფერული რეზერვატის სტატუსი. ეს არის ერთი დედოფლის წყაროში, რომელიც ძირითადად დაცული ტერიტორიების საზღვრებს მოიცავს, ვაშლოვანის და მიმდებარე ტერიტორიებს და ასევე ახმეტაში, რომელიც, ესე ვთქვათ, სამი ალაზნის ბიოსფერული რეზერვატის სახელწოდებით გახლავთ წარმოდგენილი და მას საერთაშორისო აღიარება აქვს მიღებული UNESCO-სგან და საერთაშორისო დაცვის სტატუსით სარგებლობს დღესდღეობით და სწორედ ამ ტერიტორიების მართვასთან დაკავშირებული საკითხები შემოდის, სადაც მართვის ფუნქცია იქნება ადგილობრივი მუნიციპალიტეტის უფლებამოსილება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი თემები და მუნიციპალიტეტი ჩართული იყოს ასეთი კონსერვაციული ღირებულების ტერიტორიების მართვის საკითხებში, ისევე როგორც აქ კანონპროექტს შემოაქვს ჭარბტენიან ტერიტორიების და გეოპარკების, ანუ ტრანსსასაზღვრო დაცული ტერიტორიების მართვის საკითხები და მასთან დაკავშირებული ძირითადი დებულებები. ასევე კანონპროექტს შემოაქვს მთელი რიგი მოთხოვნები ბიომრავალფეროვნების მონიტორინგის მიმართულებით და მონიტორინგის დროს, რა თქმა უნდა, აქცენტი ჩვენ უნდა გავაკეთოთ მკაცრად დაცულ და დაცული სახეობების მონიტორინგზე და შემოაქვს, როგორც მოგახსენეთ, გარკვეული უფლებამოსილებები ასევე ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებისთვის, კერძოდ გარეული ცხოველების გარემოდან ამოღების საკითხების ადგილზე
regulireba, tu ki, tvkvat gakhshirebuli aris, tvkvat tavdasqmebi gareuli tskhovelebisgan, aset shemtkhovashi es munitsipalitetis valdebuleba ikneba, sva sakheobis khemtsenareebze, ch'ris nebartvis gatsemis sakitkhi gadava munitsipalitetis funktsia movaleobashi, rogorc dges es aris magalitad Tbilisis munitsipalitetis shemtkhovashi da sakrebulos ekneba shesadzlebloba rom detalurad daadginos tsesebi, tu rogor da ra shemtkhovashi unda moxtes, am sakheobebis bunebrivi garemodan amogeba da mat shoris kompensirebis mekhanizmebi rogor unda iqos da Radkma unda sapinanso sabiujeto kontekste gavamakhvile quradgebas, aseve rom kano proekti bunebrivia ithvalisinebs damatebit sabiujeto sakhsvebis gamoqopis saqiroebas, pirvel etapze es ekheba adamianur resursebit gazlierebas, rogorc tsentraluri khelisuflebis organoebis, aseve adgilobrivi munitsipalitetebisatvis, dziritadi debulebebi kano proektis zalashi shesula gathvalisinebuli aris 2027 tsilidan, magram natsili debulebebisa 2029 tsilidan, anu etap privat zalashi shesua aris gathvalisinebuli kanon proektis mikhedvit institutsiuri shesadzlobobebis gazlierebis natsilshi ratkonda garemozdatsvo soplis meurneobis saministros tsentraluri aparatis gazlierebas ikneba saqiro iseve rogorc munitsipalitetebis imitom rom minimum tito munitsipalitetets daakhobit 2-3 adamiani maints dasqirdeba akhali funktsia movaleobebis shesasruleblat iseve rogorc igive datsuli Biosferul rezervatis martvistvis, unda chamoqalibdes shesabamisi administratsiebi, Akhmetisa da Dedoplis Qaros munitsipalitetebshi da amisatvis shesabamisat damatebiti adamianuri tu finansuri resursebi aris saqiro administratsiebis funktsionirebisa da mati uplemamovaleobebis shesasrulebat. Aseve mnishnolovania biomrav rogorc mogaxsenet rom kanonis asamokmedeblat autsilebeli aris da shemdgom tsilebshits aktiuri biomravoporonobis monitoringis kankhortsieleba kveqnis mashtabit da amasats rat Cum au dat დამატებით რესურსები დასჭირდება, როგორც სახელმწიფოს სამინისტროსათვის, ასევე შესაბამისი მართვის ორგანოებისთვის, როგორც არის დაცული ტერიტორიების სააგენტო, სატყეო სააგენტო, რომელიც ჩართულები უნდა იყვნენ ბიომრავალფეროვნების მონიტორინგის განხორციელების პროცესში და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს განგარიშებები წარმოდგენილი არის დეტალურად. Რაც შეეხება, ვთქვათ, დამატებით რაიმე ტიპის მოსაკრებლების შემოტანას Acțiunea ერთადერთი რაც გვაქვს თითქმის იგივე ძველი მოსაკრებლების სისტემა არის გადმოტანილი, რაც შეეხება ვთქვათ ნებისმიერ ისეთ სახეობას, რომელთან დაკავშირებითაც დამატებით საჭირო იქნება შემდგომში მოსაკრებლის დაწესება, ამაზე ვთქვათ დამატებით კიდევ შემდგომ წლებში წარმოვადგენთ შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტებს, ეს არის ასე ვთქვათ მას შემდეგ რაც ვთქვათ იგივე კაცრად დაცული და დაცული სახეობების ნუსხა დადგინდება, რომელსაც ითვალისწინებს ისინებს ეს კანონ პროექტი მათი ამოღების შემთხვევისთვის შესაბამისი მოსაკრებლის გადასახდელი თანხები და საკომპენსაციო თანხები ბუნებრივი არის განისაზღვრება დამატებით კანონმდებლობით, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჯერჯერობით ესეთი ნუსხები ჯერ კანონით განსაზღვრული არ არის და ამას შესაბამის კანონქვემდებარე აქტის მიღება დასჭირდება, ამიტომ შესაძლებელია რომ მომდევნო წლებში ამან მოსაკრებლების სისტემის კანონმდებლობაში დამატებითი ცვლილებების ასახვის საჭიროება გამოიწვიოს. Ეს გახლავთ მოკლედ ძალიან პრინციპები დონეზე კანონ პროექტთან დაკავშირებით და მზადვარ შეკითხვებს უპასუხო. Მადლობა. Ბატონო, შეკითხვები თუ მოარეს. Ქალბატონინო, მე მაქვს რამოდენიმე შეკითხვა. Აპარატმა ჩვენთან ერთად გაიარა ეს საკითხი და მივესალმებით ნამდვილად ყველაფერ გაუმჯობესებას, რაც ჩვენი ბუნების შენახვას შენარჩუნებას გამოიწვევს. Ეს ყველას დიდი სიმდიდრეა ჩვენ და გავაწლები კიდევ უფრო დაფასდება. Უბრალოდ მე მინდოდა ასეთი რამ მეკითხა რომ აი ზურმუხტი რომელიც შემოდის, ანუ რომ ვიცოდეთ საუბარია იმაზე რომ შეიძლება ეს არ იყოს დაცული ტერიტორიები და დაცული ტერიტორიების გარეთ რაღაც ღონისძიებები ჩატარდეს რომ იქ დაცული იყოს არ ვიცი გადამფრენი ფრინველები თუ კონკრეტულად რაღაც სახეობები ხეს იქნება თუ რაღაც. Ჩვენ აი 12 წლიდან რაც პარლამენტში ვარ, არასოდეს არავის არ ქონია საწინააღმდეგო ნაკრძალებს ვქნით და ასე შემდეგ, სულ არის ერთი პრობლემა მოსახლეობასთან დაკავშირებით. Და აქაც ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს რაღაც პრობლემებს გამოიწვევს. Პრობლემებს ყველა ვარიანტში გამოიწვევს, მაგრამ მე გადაჭრის გზებზე ვამბობ. Ანუ აი რომ ჩაუღრმავდეთ და ჩვეულებრივ პრაქტიკაზე გადავიდეთ, არის ადამიანი, რომელიც ხნავს თქვათ ტრაქტორით თავის ყანა არის თუ რაც არის არ რაღაცას აკეთებს საქმიანობს და ეუნებიან რომ იქ იცით რა აქ გადამფრენი ფრინველი ან რაღაც სხვა რაღაც ბინადრობს და ეს აღარ შეიძლება. Აი ამ შემთხვევაში რას ფიქრობთ და
tu aseti ram mohteba ეს ზურ მოხდები ახლა მთავრობის დადგენილებით ხდება და ხომარჯობია რომ კანონის დონეზე აუწიოთ რომ უფრო მეტი ყურადღება კონდეს და უფრო მეტი განხილვადობა ამ საკითხს. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, კანონთან არავის არაფერი არ აქვს ზოგადად, რა თქმა უნდა, ხარს უჭერთ, უბრალოდ მინდა რომ არ მოხდეს როგორც ხანდახან ხდება ხოლმე რომ შემდეგ ვიღაც უკმაყოფილოა სამართლიანად და მერე კანონის შეცვლა გვიწევს თავიდან. მე თხოვნა მექნება რომ თუ ახლა გაქვთ პასუხი თუ არა და ამ კუთხით რომ გაგძლდეს მუშაობა. მადლობთ. Ce batem tot? Acum văd, mă uit pare ideea, mă gram, văd, îți trebuie să fie aici, socul e bze, e coac sau bori, dar ne bismir socul se heba, nu municipalitate mașele ba, da, adgino socul ne bismir e gamu gane, va. Și ne gazda, câte mi-am adgile, ac, rimis na mea, nu mi-o tărat lia sau bori, mă nam, văd, aris, mă gate, aris ragat socul e bi, romelic, bune brivar, cel de ba, Europa și eu sunt cel de ba, ce-o tăcui gane, și agzalul liam, socul se mohmare ba. Хода, ეს სოკო რამდენიმე ათლებსაც ჩვენც მოვა რა, ну ბუნებრივი პროცესია რა, იქნება ჩვენი ბუნებრივი, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნების ბიოლოგიური ნაწილი. Და როგორც ხვდები, თქვენ ამბობთ, რომ მუნიციპალიტეტმა თვითონ დაადგინოს როგორ შეიძლება ამ სოკოს გამოყენება, მოკრეფა და ასე შემდეგ. სწორი ინტერპრეტაცია მივიცი, ახლა თქვენ მადლობა. Სხვა შეკითხვები არ არის, გთხოვთ უპასუხოთ. Მადლობა. Პირველ რიგში თქვენი შეკითხვით დავიწყებ და ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ, ბუნებრივია, იმიტომ რომ ზურმუხტის ქსელის ტერიტორიების მართვის საკითხი ნამდვილად არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რასაც ეს კანონპროექტი ითვალისწინებს. დიახ, მთავრობის დადგენილებით არის წარმოდგენილი კანონპროექტის მიხედვით გათვალისწინებული იმ უკვე შექმნილი 66 ზურმუხტის ტერიტორიის, ასე ვთქვათ, სტატუსის მინიჭება ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ეს ტერიტორიები საერთაშორისო დონეზე უკვე ნომინირებული არის, წარდგენილი გახლავთ ბერნის კონვენციაში და მათ ამ ტერიტორიებს ეს სტატუსი უკვე მინიჭებული აქვს. უბრალოდ კანონმდებლობის მიღების შემდგომ ეროვნული კანონმდებლობითაც მოხდება მათთვის, ასე ვთქვათ, ოფიციალურად ამ სტატუსის მინიჭება. თუმცა დღესდღეობით ამ ტერიტორიებს ეს სტატუსი მინიჭება აქვს და აი მაგალითისთვის რომ მოგახსენოთ, იგივე თუნდაც გარემოზე ზემოქმედების შეფასებას დაქვემდებარებული საქმიანობები თუ ხორციელდება ამა თუ იმ ტერიტორიაზე და ეს მათ შორის მოიცავს ზურმუხტის ქსელის ტერიტორიას, აქ ტარდება შესაბამისი შეფასებები და ამის საფუძველზე გაიცემა ნებართვები. ანუ გარკვეულწილად ეს საკითხები უკვე ამოქმედებული გახლავთ კანონმდებლობაში, რაც შეეხება იმ საკითხს, რომ როდესაც კერძო მესაკუთრეებზე საუბრობთ და აქ კონფლიქტი ხო არ იქნება, თქვათ როგორც დაცული ტერიტორიების შემთხვევაში ქონდა წარსულ წლებში, რომ მოგვიწია დაცული ტერიტორიების საზღვრებიდან კერძო საკუთრებების გამოტანა. ასეთ შემთხვევაში ფიქრობთ, რომ ანალოგიური მიდგომით შეიძლება რომ წავიდეთ, როგორც დაცულ ტერიტორიებთან მიმართებით მოვიქეცით, იმიტომ რომ გახსოვთ, რომ საზღვრების დემარკაცია განხორციელდა დაცული ტერიტორიების შემთხვევაში და საკუთრებები გამოვიტანეთ მთლიანად დაცული ტერიტორიების საზღვრებიდან, ის რაც მოქალაქეებს, სადაც უფლების დამდგენი დოკუმენტები ჰქონდათ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი უკვე სტატუსი ოფიციალურად მინიჭებული ექნება და შემდგომში დაირეგისტრირებს მოქალაქე ამ მიწის ნაკვეთს, რა თქმა უნდა გარკვეული შეზღუდვები, რასაც ითვალისწინებს, გავრცელდება. მაგრამ ხალხასგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ამ ტერიტორიის სტატუსი არ კრძალავს ტრადიციული საქმიანობების განხორციელებას, არ კრძალავს მშენებლობებს, მათ შორის იგივე საცხოვრებელი სახლების თუ ასე შემდეგ. ძირითადად შეფასება, როდესაც არის საჭირო ზეგავლენა შეიძლება კონდეს თუ არა ამა თუ იმ საქმიანობას ამ კონკრეტული სტატუსის მქონე ტერიტორიაზე, ეს არის მსხვილი და მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები. თორემ დანარჩენ შემთხვევაში, ანუ ტრადიციული ყოველდღიური საქმიანობა თუ საცხოვრებელი სახლების მშენებლობა თუ რაიმე ტიპის, ესე ვთქვათ, ბალანსირებულ განაშენიანებას, ესეთი ტერიტორიის სტატუსი არ კრძალავს, განსხვავებით ვთქვათ დაცული ტერიტორიებიდან, სადაც ცოტა უფრო, ასე ვთქვათ, მკაცრი და მაღალი კატეგორიის შეზღუდვები გვაქვს დაწესებული კანონმდებლობით. რაც შეეხება, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის არამერქნულ რესურსების სარგებლობას, ეს შეიძლება იყოს ადგილობრივი ველური ბუნებიდან სოკოების თუ სხვა ტიპის არამერქნულ რესურსების გამოყენება, ამას საერთო სარგებლობის ფარგლებში, ანუ დღეს რასაც მოქალაქეები ტყიდან აგროვებენ და არამერქნულ რესურსებს იყენებენ, ეს კანონი არ კრძალავს. ყველა შეუძლია, რომ საკუთარი მოხმარების მიზნებისთვის გამოიყენოს ეს რესურსები,
Când argos surulii sameb, arena e tamete bitișez gutu, am canonit ca toalist în ebuli, ararista, esm capiot, mindaro, au nișo, ogon, velur bune bași, cașenebul, sahelbebze, sau obrobsta, israț, epsi moi poeba, dar asta tradițional, ce animo sahelbeba, e renep sanu, arapelican sa putrebuli, am șept hoaș. Bătănu Anton. Tidi Batruba, Batruba Pata. Nino, gasa gebia, me minde Batruba Pata skitho gava gzelo, ce mzgavsi problema gauks Borjomis municipalitetis tabazguris temshi. Ik musahleoba iqinebda amizas, khnavda, tesavda, shemdeg moxta am zonashe da mudmivi kitkhvebi aris, anu khteba mati dajaribeba, meri abjaribebis natsilobrivi gadaxta, meri chamozera da mzgavsi saketkhebi da me minda kitkhot, rogor sheizleba saketkhebi mougvarot musahleobas, tabazguris temshi. Tu ეხლა არ გაქვთ პასუხი, გავერკვე და მე დაგვიბრუნდეთ. იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია და მოსახლეობა შეწუხებულია ამ კუთხით. კი ბატონო, ეს კონკრეტული საკითხია ირიბათ ეხება ამ კანონს, მაგრამ მართლაც ასე არის და ამიტომ წეხა რაც ბძანეთ, ძალიან კარგი რაც ბძანეთ, მაგრამ ძალიან გთხოვთ რომ მიაქციოთ მაქსიმალურად ყურადღება მოსახლეობასთან დაკავშირებულ საკითხებს. Ეხლა თუ გაქვთ პასუხი ამ წუთას გამიჭირდება კონკრეტული პასუხი მე მოვიკითხავ ჩვენ ზედამხედველობის სამსახურთან და დაგებრუნდებით ბატონო ანტონ რა არის პრობლემის არსი და სხვა შეკითხვები თუ არ არის ამ დარტყით დაუჭიროთ ხარ მადლობთ დაუბრუნდეთ ჩვენ საკითხს შენ საქართველოს თავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი კანონპროექტები ენერგოეფექტურობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და შენობების ენერგოეფექტურობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველი მოადგილე ქალბატონი ნინო ენოქიძე. მოგესალმებით. ორივე კანონპროექტი, როგორც ენერგოეფექტურობის, ასევე შენობების ენერგოეფექტურობის შესახებ გამომდინარეობს ახალი 2002 წლის დირექტივიდან და შესაბამისად ხდება მოქმედი ამ ორივე კანონის დირექტივასთან შესაბამისობაში მოყვანა. ასევე ორივე კანონი დაკავშირებულია მსოფლიო ბანკთან გაფორმებული იყო ხელშეკრულება, ეგრეთ წოდებული DPO, როგორც მოგეხსენებათ. Da, მოკლედ ამ DPO-ს კანონების ჩამონათვალში ასევე ეს ორივე კანონი იყო იმისთვის რომ საქართველოს თავრობას მიეღო 300 მილიონი სესხი ამ კანონების ასე ვთქვათ მიღება ინიცირება თავრობის მხრიდან იყო სავალდებულო და აუცილებელი. Ეხა უშუალოდ რა სახის ცვლილებები ხორციელდება ამ ორ კანონში. Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის რომ ცალსახად განიმარტება ენერგოაუდიტის ტერმინი. Დღეს მოქმედ კანონში არ იყო ჩაშლილი და დირექტივა მას მოითხოვა. განსაზღვრულია თუ რა შემთხვევებში და როგორ კეთდება ეს ენერგოაუდიტი. ბაზარზე ფაქტიურად შემოვა ასეთი პროფესია და ენერგოაუდიტი განხორციელდება აი მაგალითისთვის სავალდებულოდ საწარმოებში, სადაც მოხმარება არის მაღალი და 4 წელიწადში ერთხელ უნდა ჩატარდეს. ეს ენერგოაუდიტი გულისხმობს იმას, თუ ესა თუ საწარმო, ასე ვთქვათ, აი ჩხილებში ავიღოთ მოლი, სადაც ძალიან დიდი მოხმარებაა. Რამდენ ენერგიას ხარჯავს, როგორ შეიძლება ამ ენერგიის დაზოგვა. ეს ენერგოაუდიტი ფაქტიურად აკეთებს ფაქტის კონსტატაციას. იქ რაიმე ვალდებულება არ იქნება მოცემული ამა თუ იმ იურიდიული პირისთვის, რომ მან რაღაცა განახორციელოს. Უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია გაკეთდება ამ ენერგოაუდიტით. დღესდღეობით მოქმედ კანონში არ ეწერა უშუალოდ როგორ მოხდებოდა ეს. ეხა გაიწერება, რომ ეს ენერგოაუდიტორები იქნებიან ან სერტიფიცირებული ფიზიკური პირები, ან აკრედიტირებული იურიდიული პირები, რაც ძალაში შევა 2025 წლის 2 იანვრიდან, ასე ვთქვათ, 2 იანვრიდან ჩვენმა ენერგეტიკებმა ასევე დაფინანსებით უკვე მიმდინარეობს დაახლოებით 20-მდე სუბიექტია, ვისი გადამზადება და ამ უცხოელი ექსპერტების მიერ მომზადება, ასე ვთქვათ, მოხდა და შესაბამისად 2025 წლიდან ეს სუბიექტები კანონმდებლობით დადგენილი წესით იქნებიან სერტიფიცირებულები ან აკრედიტირებულები და მათ ექნებათ უფლება რომ განახორციელონ ეს ენერგოაუდიტი. Ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება რაც ამ კანონში ასევე დირექტივიდან გამომდინარე შევიდა. მოგეხსენებათ რომ საქართველოს მთავრობას მოქმედი კანონით აქვს ვალდებულება რომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ფართების 1% გახადოს ენერგოეფექტური. ეს 1% შეიცვალა 3%. ანუ საქართველოს მთავრობა იქნება ვალდებული რომ ყოველწლიურად სახელმწიფო საკუთრებაში და სარგებლობაში არსებული ფართების 3% გახადოს ენერგოეფექტური.
ეს რაც შეეხება ენერგოეფექტურობის კანონს, ასევე სხვა ტექნიკური ბევრი ცვლილება შევიდა გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ენერგოეფექტურობის ეროვნულ სამოქმედო გეგმას გადაერქვა სახელი და ენერგეტიკის და კლიმატის ეროვნული ინტეგრირებული გეგმა მოხდა, ანუ ბევრ მუხში მოითხოვა ამან ცვლილება და ამიტომ ტექნიკური ცვლილებები ბევრ მუხში შევიდა აქედან გამომდინარე. რაც შეეხება შენობების ენერგოეფექტურობის კანონს, როგორც აღნიშნა, ესეც დირექტივიდან გამომდინარეა და სავალდებულო იყო ცვლილებები შემოგვეტანა. ახლებურად ყალიბდება წარმოდგენილი პროექტით გათბობის და გაგრილების სისტემების ინსპექტირების განხორციელების წესი. მოქმედ კანონში ეს იყო კრებსითად ერთად, ასე ვთქვათ, შეჯაჭვული. ეხლა არის განცალკევებული. დირექტივამ ასე დაალაგა, რომ ცალ-ცალკე მოხდება ამ გათბობა გაგრილების სისტემების ინსპექტირების განხორციელების წესი. ასევე ცვლილების თანახმად დამონტაჟებული 280 კილოვატი სიმძლავრის ავტომატიზაციის და კონტროლის სისტემები უნდა გააჩნდეს აუცილებლად სუბიექტებს 2028 წლის 1 იანვრიდან, ანუ თუ ეს დანადგარი, ასე ვთქვათ, 280 კილოვატ-საათზე მუშაობს, აუცილებელია, რომ აი ანუ თლათ ენერგეტიკული სიტყვით კი არ ვიტყვი, ეს არის დამზოგავის საშუალება, რომელიც რაიმე ავარიის დროს უცებ ჩააქრობს სისტემას და უსაფრთხოების მომენტებია ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ 2028 წლიდან დიახ, რა თქმა უნდა, ეს გახდება აუცილებელი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ვალდებულებები წინა პლანზეა წამოწეული, ანუ სახელმწიფო უკვე ვალდებული იქნება, რომ ენერგოეფექტური გახადოს, ხოლო რაც შეეხება მოსახლეობას, მათ ენერგო, ასე ვთქვათ, აუდიტის ჩატარების ვალდებულება ექნებათ 2028 წლიდან, მაგრამ ეს არ გავრცელდება ძველ, ასე ვთქვათ, შენობებზე. 25-დან სახელმწიფოა. საჯარო სექტორი იქნება და 28 წლიდან იქნება კერძო სექტორი. ანუ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვიღაცის ვალდებულება არ იქნება, რომ კონკრეტული სახლი გახადოს, ასე ვთქვათ, ენერგოეფექტური. აქ იქნება მნიშვნელოვანი, რომ ეს ენერგოაუდიტი ჩატარდეს და კონკრეტულ სუბიექტმა იცოდეს, ანუ მისი ესა თუ ის ფართი რამდენად ენერგოეფექტურია. და აი კონკრეტული ეს ენერგოაუდიტი ასევე დაუწერს რეკომენდაციებს, რომ აი ასეთი მოქმედების შედეგად შეიძლება მან დაზოგოს ამ რაოდენობის ელექტროენერგია და შესაბამისად მისთვისაც ეს, ასე ვთქვათ, ხარჯის მომენტში გასათვალისწინებელი იქნება. ასევე ცნობისთვის აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ თვითონ ევროკავშირს აქვს ესეთი გეგმა, რომ 2050 წლისათვის ფიქრობენ, რომ მთლიანად მიაღწიონ, ასე ვთქვათ, ამ ენერგოეფექტურობის მაჩვენებელს და ჩვენც ამ ფერხულში ჩავებით და ეტაპობრივად, ანუ საჯარო სექტორი დაიწყებს ამას და ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მთლიანად ვეცდებით, რომ მიუყვეთ ამას და არ ჩამორჩეთ ამ ტენდენციას. აი სულ ეს იყო, ასე ვთქვათ, შეკითხვები. თქვენ ბადონსონ. ხა, ამის გარჩევის ადგილი არის, მაგრამ ეს თელი ეს ენერგო რაღაც ეკოლოგიურ რაღაც თავიდან ბოლომდე ტყუილია და მესმის რომ რაღაც ვალდებულებები გვაქვს. უბრალოდ აი რომ არ ჩამოვჭეთ იქ თუ 50 წელს ამოქმედოთ ეს კანონი. ანუ თუ 50 წელს ევროპელი ბრამეს იზამენ, დავაკვირდეთ, ნახოთ რამდენად კარგად გამოუვიდა და მე რეკვნათ, იმიტომ რომ მესმის რომ დიდი არაფერი ვალდებულებას თქვენ ახლა ჩვენ მოსახლეობას არ აკისრებთ. აკისრებთ, მაგრამ რაღაც ისეც რომ თვითონ არ გამოიყურება ტრაგედიად, მაგრამ ხო ხვდებით რამდენი სტრიმანი რაღაც დავაკისრეთ. ხან ტექ დათვალიერებაო, ხან საბურავებიო, ხან ისაო, ხან იქ მაცივრებს ვარეგულირებთ, ხან რომ დააჯამოთ ეს სტრიმანები რამდენი არის, უზარმაზ რეგულაციებს ვაწესებთ, ხან ოზონის ფლოს ვიცავთ, ხან ეკოლოგიას, თან ეს თავიდან ბოლომდე ტყუილია. ხვდებით დიდარი ადამიანების კაპრიზია, რაც ევროპელები აკეთებენ. თორე რა ვიცი, ხა გერმანელებმა აგრესო ატომური ელექტროსადგურები გააჩერეს. ეხა გასაგებია რომ გვერდზე საფრანგეთი ყავთ იგი ბატონის სადგურებით და ქვანახშირის სადგურები უდგა და ამით ამარაგებენ მერე გერმანიას ელექტროენერგიით. ო გერმანელებს ამის ფუფუნება აქვთ და ჩვენ ხარ გვაქვს ფუფუნება, ღარიბი ქვეყანა ვართ. და მოდით რაღაცნაირად კიდე უფრო გვიან ავამოქმედოთ ეს რაღაც. იმიტომ რომ თუ მომგებიანია ეს ენერგოაუდიტი ადამიან თვითონ გააკეთებს. ხო გესმის რომ რადგან რაღაცნაირად ვავალდებულოთ ეს მომგებიანი არ არის. მაშინ იქნებოდა უბრალოდ რაღაც საიტი სადაც
Hoda, energia guvekneba, anu am mimartulebit fikrobt ro pirikit anu ჩვენი ქვეყნისთვის ეს ალბათ პრიორიტეტი უნდა იყოს, იმიტომ რომ არ ვართ სწორედაც რომ დიდარი ქვეყანა. Ამ თემასთან დაკავშირებით, კი ბატონო, მეც მინდა რომ თქვა და აუცილებლად. Იცით რა, მეც გეთანხმებით რომ ბევრი ესეთი რეგულაცია შემოდის ამ თემაზე არ ვამ ზოგადად, რომ მართლაც ზოგი ასოცირების თუ არასოდ მეც არ მომწონს ბევრი რამ არაფერი და სამალი არ არის პირდაპირ ეთერში ვამბობ, მაგრამ რა შეეხება ენერგო უსაფრთხოებას თუ რა ქვია ენერგო ეფექტურობას, აქ მე ვემხრობი, შეიძლება ყველა ნიუანსზე არ ვსაუბრო, მაგრამ პრინციპულად ვემხრობი. რატომ? როდესაც შემოწმება გააკეთეს ხომ სხვა ქალაქებშიც არა საქართველო და ეს ძველი შენობები ინფრაწითელ სხივებზე რო გადაიღეს, ანუ ვერ იჭერს სითბოს, ანუ ის გათბობის ფეჩები რაც დგას ნახევარი, მე ახლა პროცენტს ვერ გეტყვით, მაგრამ გადის გარეთ, არ იჭერს რა ეს კედლები. ამიტომ იმ მოსახლესაც, კერძო პირსაც უფრო ძვირი უჯდება, სიტუაციაც არაკომფორტულია და ქვეყანასაც უფრო ძვირი უჯდება და ეკოლოგიასაც. ამიტომ აქ არის ეს მე ცალსახათო ეთანხმები, რომ უნდა იყოს ეს ენერგოეფექტურობა, უბრალოდ ისე უნდა იყოს, რომ ეს არ დააწვეს ან წარმოებას, ან კერძო პირს ხრებს ეს მატერიალური მხარე. აი ამაშია თემა, თორემ ეხლა უბრალოდ ელემენტარულია, თუ ენერგიას ვერ იჭერს სახლი, გიჟდება უფრო მეტი. იმ მომენტში შეიძლება მშენებლობა ენერგოეფექტურის უფრო ძვირი დაგიჯდეს, მაგრამ საერთო ჯამში, წლების განმავლობაში, ის უფრო მომგებიანია. მე ასე უყურებ რა, უბრალოდ მინდოდა ჩემი აზრი გაუმეთქვა ამ საკითხზე. თუმცა ზოგადად მეც ვიზიარებ, რომ რაღაც შემოდის ესეთი რაღაცები, რომელიც ძალიან ძალიან ბევრ რაღაც წვლილმანზეა, რომელიც ჩემი აზრით არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვეთანხმები. თუმცა სხვა შეკითხვები მქონდა და მე ვიტყვი და თქვენ ახლა ბძანეთ. მე უბრალოდ ანალოგიას მოვიყვან. იცით როგორ გამოიყურება ეს? აი ღარიბ ადამიანი, როგორც წესი, ბევრ პურს ჭამს რა, ნუ შედარებით იაფი საჭმელია, ხა ხიზლას ვერ იყიდის რაღაც ასე შემდეგ და გასაგებია, რომ არის ჯანმრთელობისთვის კარგი. და ღარიბ ადამიანს რო უთხარ, რომ დიეტოლოგთან იარეო რაღაც 2-3 წელიწადში ერთხელ, რომ კარგი საკვები აგირჩიოსო, გასაგებია, რომ დიეტოლოგთან რო იარო და ნაკლებ პური ჭამო ან რაღაც უფრო ჯანმრთელი საკვები უკეთესია, რომ კარგად დაზოგო ფული მართული ყვებაზე და რაღაც მეტი არ შეჭამო, ეს უკეთესია. ეს ხო ზოგადი რაღაც წარმოდგენაა, მაგრამ ჩვენ ხო მიზეზი რა არის? მიზეზი ის არის, რომ ჯობია ეს გამდიდრეს, ადამიანი რომ გამდიდება, თავისთავად მიხედავს. არავინ არ იცხოვრებს რაღაც ამისე ბურჟუიკას, ვეზახოდენ იმ რაღაც ფეჩით ხო არ გაათფობს თავს. სიამდვილეში რავი, ადამიანი დიდარი იქნება და ენერგოეფექტური სახლი ექნება, პარკინგის ექნება, გამწონებაც ექნება, ყველაფერი. ჩვენ უბრალოდ ღარიბ ადამიანებს ვავალდებულებთ იმას, რაც ბუნებრივად ექნება, მას თუ გამდიდრდება და თუ არ გამდიდრდა, ესე იგი გამოდის, რომ სულად ყვილად ვაკეთებდნენთ ამას, თორე როგორ ვის არ უნდა იყოს თბილ სახლში ცხოვრო, ზამთარში ან გრილში რა ვიცი ზაფხულში, არა ადამიანები მაზოხისტები ხო არ ვართ ზოგადად, ხო? და ამაშია პრობლემა. ევროპელები იმდენად გამდიდნენ, რომ თავის თავს ფუფუნებას ადევნენ, ქნან რაღაც ისეთები, რაც პრინციპში, ნუ ბოსტაბოთ დიდ ადამიანს ბევრი რაღაც უთავრი კაპრიზი აქვს, მაგრამ აი ღარიბი იმიტომაც არის, რომ ჯერ უნდა გამდიდრდეს და მერე იწყებს თავის ჯანმრთელობაზე ზრუნვას, ყვებაზე ზრუნვას, გათბობაზე უფრო ეფექტიანზე და არა თქვათ რაღაც პრიმიტიულ შეშის ფეჩზე. ჩვენთან ხო გავიარეთ, გავსოთ 90-იან წლებში რაღაცნაირად როგორ თვებოდით, ხო? როგორც კი გამდიდით, ხო ამას აღარ ვაკეთებთ. აი უმრავლესობა ხო ძალიან ცოტა დარჩა, მაგრამ ვიღაცა ვინც უკიდურესო სიხარებაში იგივე მდგომარეობაში, რაც ჩვენ ყველა ვიყავით 90-იან წლებში, ხო? და ამოცანა უნდა იყოს გამდიდრება და მერე ეს რაღაცები ბუნებრივად დაალაგდება და აი ხარებ ადამიანის ავალდებულ რაღაც აუდიტი აკეთოს, როცა უბრალოდ ამის თავის არა აქვს და ოღონდ იმას ფიქროს რაღაცა აშენოს, სადღაც ის
ცხოვრობს, მე მგონი არ იქნებოდა კარგი. ა? Ხო, ვიცი, მაგრამ ის რაღაც იქნება, და ამიტომ რომ კიდე გადავდოთ მესკე თორე, არა, იმიტომ რომ რა, ოკეი. Ხო, აი თუ გვაქვს რაღაც ვალდებულება, გავიგე ევროპელებს დავაბრალოთ, მაგრამ თუ შეგვიძლია გადავდოთ, გადავდოთ. გასაგებია. ისა კიდე ერთი შეკითხვა. ბატონო ბეჟან, თქვით. ერთი წუთით. ვისაც სურვილია, ყველას. გავდოდონ, ძალიან კარგი კანონია და რა თქმა უნდა, ხარ დაუჭეთ, მაგრამ აქ მართლა რეალურად იქ დადგება ეს პრობლემა. 28 წელს კი არა, 38 წელსაც რო გავაკეთოთ, რომ ახლა დანადგარზე ხო არ არის მარტო დამოკიდებული, კარგად ვიცით, ელექტროეფექტური, ენერგოეფექტურობა. დღეს ახლა აშენებული მაგალითად სახლები, კორპუსი და ა ის მისი მასალა კედლები ისეთია, ის ნამდვილად არ იქნება თუ მას სპეციალურად დათვლება არ გაუგეთ, იმიტომ რომ რაც არ უნდა აუდიტორმა დაუწეროს, მას დაასკვნა რომ ეს ასე ამდენი უნდა დახარჯო, ის არ გაათბობს. და სწორი იყო აქ ნათქვამ. ეს 38 წელშიდაც ასე იქნება, იმიტომ რომ დღევანდელი ნებისმიერ 90% აშენებული შენებული სახლებისა, გინდ კერძო და გინდ სახელმწიფო არ ექვემდებარება, ანუ ვერ შეასრულებს იმ კანონებს, რაც მაგალითად ევროპაში რო უყურებ, როგორ აკეთებენ. Amitom, ragaț aris, მოსაფიქრებელი, ხა კანონს ხო არ მივიღებთ კანონისთვის რა, ragața ისეთ რომ ეს არ იყოს დაკავშირებული არც ერთ იურიდიულ ფიზიკურ პირთან და ასევე ხა მოლებში თვითონ არიან ახლა ბიზნესმენი თუ არის თვითონ არის დაინტერესებული და რა შეიძლება ნაკლები ელექტროენერგია დახარჯოს და ნაკლები ენერგია დახარჯოს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ფული ღირს ხო, მაგრამ რა შეიძლება კერძო მესაკუთრეს რომელსაც თუმცა ისინიც უკვე უფრთხილდებიან ახლა დავაკვირდეთ რაიონებში და ბევრი ისინი თვითონ აქრობენ და უფრთხილდებიან, იმიტომ რომ თანხაც ყოველია ეს და დამატებითი კიდევ რაღაცები ცოტანო დავტვირთავ, მე ფიქრობ რომ არ იქნება იმას, თორა კანონი მისაღებია, სახელმწიფო ნამდვილად უნდა დაიწყოს და ის პარალელურად უნდა გადაეცეს, დაწყებულიც არის და უნდა აიწოს იმდონეზე რომ არ შეეძლოს არავის, თუნდაც მე ამ ბიზნესში ძალიან კარგად ვარ ჩახედული, არც ჩენებს რომ იმის გარეშე რაც არის სტანდარტი აშენოს იგივე. Ну გაძვირდება რა თქმა უნდა, მაგრამ ну უნდა გაძვირდეს რაღაც რაღაცა რომ ხო უნდა მივიდეთ, მაგრამ ჯერ მე მგონი ადრეა. Алло. ისა ამოქმედების ვადებზე მინდოდა ერთი მეკითხა, რაღაც თქვენ რაც თქვით, რაღაც ჩვენ სხვანაირად გვიწერიეთ, ეხლა ვაზუსტებდით. Ak არის 25 წლიდან ამოქმედდება ეს კანონ პროექტი და ასეთი შეკითხვა არის, თქვა 24 წელში რომ პროექტი გააკეთა მშენებელმა და დაიწყო მშენებლობა, 25 წელში გადავიდა და რა, ანუ უნდა შეცვალოს ეს პროექტი და გაიძვიროს მშენებლობა, რაღაც დრო უნდა მივცეთ მათ. ან და ჩაუთვალოთ ვისაც აქ პროექტი დამტკიცებული მერიაში თუ სადაც არის, რომ მათ ეს არ შეეხოს, რომ უბრალოდ არ ჩავაგდოთ ცუდ დღეში მეწარმეები. ეგ ისედაც ეგრე, ანუ მოქმედი კანონი. აქ არ ჩანს. კი. 22 წლის 30 ივნისამდე დაწყებული აღარ გავრცელდება ეს წერილი. ამას არ წერია მე მგონი მათ. კი. წერია. წერია ნამდვილად. კი, ეგრე წერია. 23-ში თუ გაიცა მაგას გეუბნებით, 24-ში რო გაიცეს წელს, მაგაზე რა შევდოთ? უკვე მოქმედებს. ანუ ეს ეხა კი არ შემოგო აქ ბატონ პატა, ანუ დღეს მოქმედ რედაქციაში, ანუ ახალ მშენებლობებზე ფაქტიურად არის უკვე. არის მეორე ნაწილი ეს დანადგარები და იმაზე. დიახ. დანადგარი არ ეხება ასე. კარგი, კარგი, ქალბატონო, ნახეთ რა მინდა რომ თქვა. მე მაქვს თხოვნა, ახლა რაღაც სხვადასხვანაირად ვკითხულობთ ჩანაწერს და უბრალოდ ჩვენ საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, რომ თუ ვინმეს ნებართვას აიღებს წესიერად ყველაფერი ნორმის დარღვით, მას არ შეეხოს მოულოდნელად რომ უძვირდება პროექტი. რაღაც ან გადავიტანოთ, ან რაღაც ასე. მე არ ვამბობ რომ გინა თუ არა ეხლავე, უბრალოდ ამ კუთხით მიაქციეთ ყურადღება. ნახეთ ბატონო ბაატა, მე შევეცდები რომ მადლობა პირველ რიგში შეკითხვებისთვის. ჩვენ როგორც ბატონმაც აღნიშნა 2022 წლის 30 ივნისიდან ამოქმედებული არის ახალი რეგულაცია, რომლის მიხედვითაც შენებლობები რომლებიც 50 კვადრატულზე ზემოთ იქნება საქართველოში, უნდა დაექვემდებაროს მინიმალურ ენერგოეფექტურ მოთხოვნებს. ანუ ეს რა არის? ეს არის ის, რომ და ჩვენ აღნიშნულთან დაკავშირებით რაიონებშიც ასე ვთქვათ, კურატორ მოადგილეს და ერთად ქონდა გასვლები და იქ მშენებლებს, დეველოპერებს აუხსენეთ აღნიშნული სიტუაცია, რომ ასე ვთქვათ, მინიმალური ენერგოეფექტური მოთხოვნები არის უკვე დღეს სავალდებულო და ბევრმა თქვენგანმა ეს უკვე დიახი იცით.
Dia axla naxet raxteba axla uqe dia rogorc kalbadonma Nino Mrzana zustdeba da 2025 წლის 31 დეკემბრიდან უკვე შემოდის დამატებითი ვალდებულებები. Ნუ იქ უფრო ენერგო აუდიტორის ფიზიკური პირის დეფინიცია შემოდის, თუ ენერგო აუდიტორმა რა უნდა გააკეთოს და აქ პირველი კატეგორიის საწარმოებზედაც ბრძანეთ და აღნიშნულთან დაკავშირებითაც გავაკეთებ ერთ განმარტებას, აი მოვლები რომ ვახსენეთ. Ჩვენ რეალურად ბატონებო, ანუ ვალდებულება შემოდის პირველი კატეგორიის საწარმოებისთვის, ნუ ამ შემთხვევაში მოდით მოვლები ავიღოთ შედარებისთვის, რომლებმაც სავალდებულოდ უნდა წარადგინონ 4 წელიწადში ერთხელ ენერგო აუდიტი, სადაც ეწერება თუ რა უნდა მოვიმოქმედო, მე რა უნდა გავაკეთო შემდგომ, რომ ჩემი ენერგო მახასიათებლები, ჩემი კომუნალური ასე ვთქვათ დანახარჯები შემცირდეს. აღნიშნული წარდგენის ვალდებულება ექნება მხოლოდ პირველი კატეგორიის საწარმოს, თორემ მას სავალდებულოდ ამის განხორციელების ვალდებულება ჯერჯერობით ჩვენთან ჯერ არ შემოდის და ბატონო, ნახეთ შემდგომ შემოვა, ნახეთ რა ხდება. Აქ კითხვა რაზე დაისვა, იცით რომ ახალ მშენებლობებზე უკვე არის გავრცელებული კანონით, რომ ისინი ვალდებული არიან, ასე ვთქვათ, რომ ოღონდაც ახალი მშენებლობები იგულისხმება 2022 წლის 30 ივნისამდე, თუ წარადგინა განცხადება, ანუ ნებართვაზე არ ვრცელდება და მერე უკვე ყველაზე გავრცელდება ეს ენერგოეფექტური ღონისძიებები. Ანუ უნდა ააშენოს ენერგოეფექტური. Გასაგებია ყველაფერი, ეს კარგად ვიცით, ხო, ეს მიღებულია უკვე თითქმის ყველა კლასი ხება, რომ მიდიხარ მუნიციპალიტეტში და ათახვი კერძო იქნება, მეოთხე კლასი იქნება, თუ საწარმო იქნება, ყველგან რაღაც მინიმალური ენერგოეფექტურობა უნდა დაიცვა. კი ბატონო, მისაღებია, რა თქმა უნდა, ეს ბიზნეს თვითღირებულებას უძვირებს, მაგრამ გაღიზრებული თვითღირებულება სარეალურ ფაშიც აისახება. ეს ესეა ჯაჭვური რეაქცია. აქ დაიცვა სხვა კითხვა რა. აი რა შეეხება საწარმოს. გასაგებია, რომ 2025 წლიდან სახელმწიფოსთვის, 2028 წლიდან უკვე კერძო სექტორისთვის, ფიზიკური თუ კერძო იურიდიული პირისთვის სავალდებულო იქნება ენერგო აუდიტორი, რომელსაც ახლა გადამზადებას უკეთებს ეკონომიკის სამინისტროს კოლგის ქვეშ, ასევე აკრედიტაციას მიაწოდებთ 20 სუბიექტი იქნება თუ 30, რომელიც მოვა, მაგალითად მოლი მაქვს, არ რაღაც ქარხანა მაქვს, რაღაცას ვაწარმოებ. პირობითად ვთქვათ, რომ 2022 წლის 30 ივნისამდე მაქვს აშენებული და პირობითად რაღაცა დონის ენერგოეფექტურობა გათვლილი მაქვს, მაგრამ არა იმ სტანდარტის, რომელიც 22 წლის 1 ივლისიდან რო შემეთახვებინა გამეკეთებინა. მუშაობ, მოვიდა აუდიტორი, ხო, პირობითად და მეუბნება, რომ აი, კი გაქვს კარგად, მაგრამ შენი ენერგოეფექტურობა არის 70%-ზე, 100%-ით და აი ეს დამიწერა, ეს წარვადგინე. გასაგებია, რომ 2028 წლამდე არაფერი ვალდებულება არ მექნება, რომ ეს იქნება საინფორმაციო დაფა, როგორც პირობითად მერიას ჰქონდა საეტაპო ოქმები, რაც იყო და აქ მე მეოთხე ჯერ გადაავადდეს მე ეს საეტაპო ოქმები. საბოლოოდ, აი მეც და ბატონ ბეჟანსაც დარწმუნებული ვარ, ეს კითხვა ქონდა. საბოლოოდ, შემდეგ 28 წლის შემდეგ ეს აუდიტი ხომ მე სავალდებულოში გადაიზრდება? აბა, რა აზრი აქვს ესე, რომ ეს თვა გამოკიდოთ თუ აი ეს რო აგვიხსნათ თუ შეიძლება რა? მოქმედი კანონი და ცვლილება ამას არ ითვალისწინებს. ანუ სავალდებულო იქნება, თუ ენერგო აუდიტი არ ჩაატარა, შეიძლება ამისთვის დაჯარიმდეს საწარმო, მაგრამ ის, რომ ენერგო აუდიტმა რა დაუწერა და არ შეასრულა, ამას დირექტივა არ გვავალდებულებს და არ დირექტივით ვართ ვალდებული, რომ შემოვიტანოთ ეს აუდიტი და ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარეობს, ბატონ ბეჟან. ალბათ ოდესღაც შეიძლება სავალდებულო თვითონ თავისთვისაც გაიხადონ და ჩვენთვისაც, მაგრამ დღესდღეობით ეს არ არის სავალდებულო და რაც სავალდებულო არ არის, იმას ხო არ და ძალით ხო არ დავიწესებთ. ამიტომ რაც სავალდებულოა, ასე ვთქვათ, ის შემოგვაქვს და 28 წლის მერე ვნახოთ ბაზარი როგორ შეითვისებს ამ თემას და მერე ვიმსჯელოთ, უფრო სწორედ იმსჯელებენ, ვინც დაუშვათ ამ საქმეში იქნებიან ჩართულები. კარგი, დავაყენოთ კენჭის ხრაზე მე. წინააღმდეგი ბატონი სანდრო. კი ბატონო. ხარდაჭერილი არის, მადლობა. ბატონო რომან, დაუბრუნდეთ თქვენს კანონპროექტს. საქართველოს პარლამენტის წევრის ბატონ რომან გოცირძის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონპროექტი ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი თვითონ ბატონი რომან გოცერიძე. გთხოვთ ბატონო. მოგესალმებით. ეს კანონპროექტი წარმოადგენს იმ სამი კანონპროექტის დარჩენილ ორ ნაწილს, რომელიც ითვალისწინებს იმ უკიდურესად მახინჯი წესის გაუქმებას
როდესაც ამათუ იმ უცხების დაფინანსება მიმულია არა მათ რეალურ საჭიროებებზე, არამედ ეკონომიკურ ზრდაზე. პირველი ეს იყო მაუწყებლობის შესახებ კაონი, სადაც იყო მიმმა მშპ-სთან და ამ კომიტეტის დახმარებით კვლავ ვიმეორებ და ამ კომიტეტის ინიციატივით, მათ შორის უპრეცედენტო ფაქტი მოხდა, როდესაც ოპოზიციისა და უმრავლესობის მიერ ამ კომიტეტის ყველა წევრის ინიცირებით მოხდა საზოგადოებრივი მაუწყებლის კაონში შეცვლა, გაუქმდა მისი ბიუჯეტის ფორმირების ის წესი, რომელიც მაუწყებლის ბიუჯეტს მშპ-სთან მიაბამდა და მხოლოდ ბოლო სამი წლის განმავლობაში აი ამ კანონით ჩვენ ქვეყანას დაუზოგეთ 30 მილიონი ლარი. და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ეს არის იმ ადამიანების დამსახურება, რომელიც აი ახლა აი აქ ზის ამ მაგიდასთან. ვინაიდან 35 მილიონი იყო რამდენიმე წლის წინ მაუწყებლის ბიუჯეტი და წელს არის 101 მილიონი. და შემდეგ იზრდებოდა და იზრდებოდა ყოველ წელსაც 10-15 მილიონი მშპ-სთან ერთად. ახლა რა ხდება ამ ორ სფეროში? ერთი არის სემეკი, ანუ საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისია, მეორე კაუნი და მეორე არის საქართველოს, ესე იგი, კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია. ამ ორ დარგშიც მათი ბიუჯეტი მიბმული არის დარგობრივ მშპ-სთან. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის შემოსავალი ფორმირდება მის მიერ რეგულირებადი დარგების შემოსავლიდან გარკვეული პროცენტით. აი, რომ წარმოვიდგინოთ ასეთი რაღაცა. მაგთიმ, ან ჯეოსელმა, ან მესამე დეტალური კომპანიამ, რომ გააორმაგოს შემოსავლები. რა კავშირშია ეს მარეგულირებელი კომისიის ბიუჯეტთან? იზრდება ეკონომიკა, იზრდება ინტერნეტ მომსახურება, აგრე შავი ზღვის კაბელი გადის, ეს იმას ეხება უკვე სემექს, ან ინტერნეტი უზარმაზარი, ასე თქვა, ინტერნეტ კაბელებმა უნდა გაიაროს, მაუწყებლები იზრდება, ინტერნეტისთან დაკავშირებული უამრავი ახალი ბიზნესები ჩდება. რა კავშირშია ეს ამ კომისიის ბიუჯეტთან? საოცრებები ხდება მერე. ფული შემოდის, ილექება ფული, მათ არიციან მერე ამ ფულს რა უყონ, მერე იზრდება ხელფასები, პრემიები და გარდა ამისა იგონებენ ახალ საქმეებს. აი აგერ 2022 წელს გამოიგონეს მედია აკადემია, რომლის ბიუჯეტი არის 2.1 მილიონი. რატომ? დარჩა ფული და რა უნდა გააკეთონ? ყველაფერს ხელფასებში ვერ გაწერენ. 2024 წელს მედია აკადემიის ბიუჯეტი არის 2.4 მილიონი ლარი. ახლა სწრაფად იზრდება ეს კომუნიკაციების სფერო და ეს კიდე მოჭრილად ღებულობს ამ სფეროდან მიღებული შემოსავლების 0.5%-ს. აი ახლა ჩაიხედეთ ცხრილებში რა საოცრებაა. 2012 წელს თუ ხარჯები იყო 6.7 მილიონი ლარი, თუ და ეს ხარჯები ფაქტობრივად ყოფნიდა, ახალ რაღაცები როარ გამოეგონათ ამ უწყების საქმიანობას და აი სტაბილურად მოდის, მაგალითად 2017-ში 8.7, 18-ში 9.2, 19-ში 11, 11, 12 მილიონი, აგერ 5 მილიონი გაიზარდა და უცბად 2024-ში უკვე 2022-ში თუ 12 მილიონი იყო, 2022-ში უკვე გაუხდება 20 მილიონი. რატო გაიზარდა? იმიტომ გაიზარდა, რომ მეტი აბონენტები მოემატა. მაგთის ჯეოსელს, იმას, რა ქვია, კავკასუს, სილკნეთს და ასე შემდეგ. რა კავშირშია, ისე ვიმეორებ. ეს არის ძალიან მახინჯი ფორმა, რომელიც შემდეგ, ასე ვთქვათ, სტიმულს აძლევს აი ეს მოპოვებული, ასე ვთქვათ, დარიცხული შემოსავალი რაღაცაში გამოიყენოს. ამიტომ ჩვენი წინადადება არის ასეთი, რომ აი ეს წინა სხვადასხვა ასე იყო და არავითარი კავშირი ამას არ აქვს ამ შემოსავალთან, მაგალითად რადიოსიხშირეების სპექტრით საფასური.
ეს არის პირდაპირ საბიუჯეტო შემოსავალი და ბიუჯეტში უნდა მიდიოდეს. ისე როგორც გაყიდა ლიცენზია მთავრობამ. Და მიიღო დავშა 100 მილიონი. Კიდევ კარგი რომ ამ 100 ლიცენზიის გაყიდვიდან რაღაც პროცენტი არ მიდის ამ უწყებაში. Ამიტომ უნდა დაბრუნდეს ძველი წესი და რადიოს ხშირით აი ამ სარგებლობის საფასური კლავ წავიდეს ბიუჯეტში, ეს არის დაახლოებით 3.5 მილიონი ლარი, აიგერ 2024 წლისათვის მათ აქვს 20 მილიონი ბიუჯეტი, საიდანაც 13.6 მილიონი ლარი არის რეგულირების საფასურიდან მიღებული შემოსავალი, ანუ აი ამ დარგში წარმოქმნილი მთელი ასე ვთქვათ მშპ-ს 0.5% არის 13.6 და 3.5 ლარი კი რადიოს ხშირული და ნუმერაციის რესურსის სარგებლობის მიღებული შემოსავალია. ეს შემოსავალი უნდა წავიდეს ბიუჯეტში 13.6-ის ნაცვლად, რომელიც არის 0.5-ის ნაცვლად კოეფიციენტი უნდა იყოს 0.35. და ეს შემოსავალი იქნება დაახლოებით საშუალო იმ შემოსავლისა, რაც წინასწლებში იყო და ეს ეყოფა ამ უწყებას, ასე ვთქვათ, თავისი პირდაპირი მოვალეობების შესასრულებლად. აი ეს არის ამ კანონპროექტში ჩვენი ინიციატივა. კი ბატონო. შეკითხვები, გთხოვთ ბატონოს. ეს უკვე ამ კომისიის გაუქმებას დაუჭერდი ხარს, იმიტომ რომ ესენი არიან მავნებლები. დაწყებულია ცენზური და რაღაც სიგიჟეებს ინაკეთებენ, დამთავრებული ზოგადად ტელეკომუნიკაციის ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე წარმატებული ინდუსტრიის საერთო დარჭდება გარდა ტექნიკური ხელშეწყობებისა, რომელსაც საერთო დარჭდება მილიონები ბიუჯეტში. ამიტომ მე მგონი მე ამ შემთხვევაში ბატონო რომ მას ხარს ვერ დაუჭერ იმ გაგებით რომ აი უბრალოდ ვაფშე რა შეჭდება ეს ხალხი. ხო და ეხა იმაზე ვიზრუნოთ როგორ კარგად იმუშაოთ, მე არ მინდა რომ თქვა კარგად იმუშაოთ. მე იმაზეს კიდევ დავთანხმდებოდი რომ საერთოდ არაფერი არ აკეთონ და ეს ფული მაინც მიიღონ. ანუ მე მერჩენია რომ არაფერი არ აკეთონ და ფული მიიღონ, ვიდრე აკეთონ და რაღაც კარგად იმუშაონ. ამიტომ მე მხარს უჭერ ამ კომისიის გაუქმებას, თუ ასეთ შეიძლება გამიჩნდება, მადლობა. გასაგებია თქვენი პოზიცია. სხვა შეკითხვები ხომ არ არის? ბატონო, კი ბატონო. სამწუხაროდ ეს ესეთივე პრობლემის ფუნდამენტური გადაჭრა არ არის როგორც თქვენ გააკეთეთ მაუწყებელთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ მშპ-სთან მიმმა ჩაიხსნა ფაქტობრივად. აქ უკვე საუბარია გონივრულ ფარგლებში მოყვანაზე. სამწუხაროდ კვლავ რჩება რეგულირების გადასახადის მიმმა ამ დარგში წარმოქმნილი ბრუნვასთან. ოღონდ ამ ეტაპზე სანამ რადიკალურად შემდეგ არ შეგვიცვლია ამ უწყების დაფინანსების წესი, უბრალოდ ლოგიკურ ადეკვატურ დონემდე ჩამოყავს. ეს არ არის ისეთივე ასე თქვა კარგად გადაჭრილი საკითხი როგორც მაუწყებელთან დაკავშირებით მოხდა. მაგრამ ასე გაგზელებად შეუძლებელია. რეზდება და იზდება ამ დარში იზდება და იზდება შემოსავლები. ანუ დღეს შუალედური გადაწყვეტილებაა ფაქტობრივად ეს 0.5-ის ნაცვლად 0.35-მდე შემცირება აი ამ მოსაკრებლის გადასახადის. კარგით, მეც ვიტყვი ორ სიტყვას. ჩვენ წამყვანი კომიტეტი არა ვართ და სავალდებულო ვართ, ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, არც შეგვიძლია და ვერც ვიზამთ რომ რაღაც ჯგუფი შექმნათ რაღაცის შესასწავლად. რას გულისხმობ? ესე იგი, პირველი ზოგადად თუ შევხედავთ, ამ პერიოდში 12 წლიდან სამჯერ გაიზარდა მშპ საქართველოს. ბიუჯეტით სამჯერ გაიზარდა. მათ აი 12 წელში ქონდათ 7 და 8, 22-ში 14. ანუ ორჯერაც არ არის გაზრდილი ეს შემოსავლები, რომ თქვათ აღმე არ ჩანს აქ რო თქვათ, მათი შემოსავლები აშკარად უფრო იზრდება, ვიდრე ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე თემები. ანუ იგივე ხელფასები თუ ორჯერ და მეჯერ გაიზარდა პენსიები სამჯერ, ლარში ამათ მაგდენი არ აქვს გაზრდილი. შემიძლია გითხრათ ეგერ, ხელფასები გაიზარდა ცულ რამდენი პროცენტი იყო? 30 ას გაზრდა და 24%-ით, ხომ? თუ რამდენიც არის დაახლოებით ასე. ამიტომ რაიმე ამოვარდნილი არა რა ჩა. ბატონო? ხო, აი მე უბრალოდ სადმე მყავს საუბარი. ამის გარდა ბატონო რომან თქვენ ბძანეთ რომ აკადემიები არის შექმნილი. მე არა ორზათ და ალბათ არც არავინ აქვს რომ ეს აკადემია შეიძლება კარგად მუშაობს, შეიძლება ცუდად. მე ვერ გეტყვით ახლა ეს როგორი ეფექტურია. იქნებ კი ვამბობთ რა თქმა უნდა ეს აკადემია, მაგრამ იმენ კარგ საქმეს აკეთებს რომ პირიქით მისასალმებელია და ხარდასაჭერია. მე მინდა ის თქვა რომ როგორც ასეთი აქ არ ჩანს რომ რაღაც
zebunebrivi shemosavalia da tu tsamgvani komiteti sheisavlis rogor mushaobs es akademiebi ra მართლაკეთებს რამეს არაკეთებს, მაშინ სხვა თემა არის. ჩვენ უბრალოდ ამ წუთში ვერ ვიტყვით, რომ გინა თუ არა ეს გავოქონდა. ერთი მომენტია კიდე ბატონო რომან, რომელიც მე ამ კანონში ნახე და ძალიან პრინციპულია. ნახეთ რა წერია, როგორც საერთოდ ზოგადად ეს არის რეესტრი იქნება თუ რაღაც მოსაკრეფელი არ შეიძლება იყოს მოგების საფუძველი რა. ეს არის მომსახურების საფუძველი. აი ასეთი კანონში ასეთ რამ წერია. Meșuide muhlis mesame punctis tanașe sabamisat, regulile bisapasuri, iseunda dat gindesor, sakmare si ho, seronul ma regulul organus, biugetit kansasguli, harjevis da saparat. Tu metiaris este da, meti tanhașemodis, mașin matakt, acevis da, acevis sa șoale bam regulile bisapasuri, șeuzile meti da, pasul șoale bam, mașina cea moțui în dublă. Talbat am cuthitu pro, mnișlovani knebaro. Badun? Ახლა SMX არა, ეს მამბობ რეგულირებას. SMX შეუძლია აუცილებლად დაციონ და გეტყვით, მაგრამ აქ პირდაპირ 0.5% შედის ამ დარგიდან და ამაში ჩარევის უფლება კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას არ აქვს. თუ ზედმეტი დარჩება რეზერვებში ნახავენ და მე ეს რეზერვები შეუძლიათ ერთბაშად დახარჯონ. Კი ბატონო, მე ორივე ზერთა საუბრობდი ახლა, კი ორივე ზერთა საუბრობ თქვენ SMX-დაც გაგდემას, კი ბატონო. Da, amitom, me ktavazot chven ara vart akhla albat komitetshats gaviaret, ro ak archans ro agar qopiliqo, rogorc televiziaze tkven bzanet da ertobliwat meviqet ro tkvat tsarmoudgeneli tankhebi khteboda ro sheileba 200 millionze gasuliqo sam tselitsatshi da ragats. Ak aseti archans tkvat ar miqveba im sisrapit rogorc byudzheti izdeba an kveqnis byudzheti an tlianshi da produkti. Amitom chven albat chveni komitetis savaldebulo komiteti mzad ver vikhnebit rom ასეთი რადიკალური გადაწყვეტილება მივიღოთ. Რაც შეეხება ვინც არის მე არის წამყვანი რომელი არის ეს კომიტეტი თუ ჩათვლის საჭიროთ რომ ეს შეისწავლოს რომ რამდენად ჭირდება და აკადემია რამდენად რა გაიზარდა და რაღაც ან ჯგუფ შექმნის ან რაღაც სხვანაირად მოიკვლევს კი ბატონო ეგ შემდეგი გადასაწყვეტია. ამიტომ მე დავაყენებ კენჭის ხრაზე ამ საკითხს ვინ არის მომხრე რომ ხარი დაეჭიროს კანონპროექტს. Batoni Romani არის მარტო. Ამიტომ სამცხეროთ ეს კანონპროექტი ხარდაჭერილი არ არის და მე აღიხსენით რატო. ახლა მეორე კანონპროექტზე გადავიდეთ. Თუმცა მე ერთად ვიქნებდი გასვლას, მაგრამ კი ბატონო. მოგესალმებით. ესე იგი ეს კანონპროექტი უკვე ეხება ზუსტად იმ მსგავსიას, ამეკის ბიუჯეტის ფორმირებას. შეიძლება ვთქვა, თომ ეს არის უმძიმესი საკითხი. ვინაიდან თუ ამეკის ბიუჯეტის ხარჯი 2014 წელს შეადგენდა 7.8 მილიონ ლარს 2022 წლისთვის ეს ამ თანხამ მიაღწია 54.5 მილიონ ლარს. ანუ სემეკი არეგულირებს ადგენს ფას გაზის, წყლის და ელექტროენერგიის. ეს რომ რეგულირებადი ფასები არ იყოს და საბაზრო ფასი რო იყოს სემეკში ალბათ საკმარისი იქნებოდა 10 კაცი რაღაცა ასე ვთქვათ ანალიზისათვის. ენერგეტიკა იცით რომ იზრდება და იზრდება. ეხლა რომ აშენდეს, არ მოგვიდგენიათ ნამახვანი, ნენსკრა და ხუდონი. და თითო-თითო მილიარდიანი ინვესტიცია და 1 მილიარდიანი დაუმატოთ კიდე წყალქვეშა კაბელი რუმინეთ უნგრეთში 4 მილიარდიანი ინვესტიცია და რამოდენა ბრუნვა ანუ მშპუ წარმოიქმნება ამ დარგში. ეს სამომავლოდ ვამბობ. და რა რაოდენობის ფული წავა სემეკის ბიუჯეტში მოჭრილად, ვინაიდან კანონის მიხედვით მათ აქვთ ასევე აი ეს საფასური, რომლის ასე ვთქვათ, სიდიდე არაფრით არ იქნება მიბმული ამ ორგანიზაციის საქმიანობასთან. და როდესაც უკვე ამოდენა ფული შემოდის, რა გააკეთონ, როცა არიციან მარტო პრემიებზე, სადაც 180 კაცი მუშაობს ორგანიზაციაში, გაცემულია შარშან 6 მილიონი ლარი. მეტიც შეეძლოთ. იმიტომ რომ ფული, როგორც იტყვიან, ჩეჩქვათ აქვთ. ენერგეტიკა, რამდენი ჰესი აშენდება, რამდენი თვოსადგური აშენდება, გარდაბანში ახლა შენდება 300 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია, რამდენადაც გარდაბანი დაატრიალებს აი ამ იმას ტურბინას, იმდენი ფული მიდის სემექს. ძალიან ძალიან ასე ვთქვათ, დიდი ფლანგოა ამ ფულის. აბა თხოვთ ჩახედოთ ცხრილს. სემეკის ესე იგი შემოსავალი იყო 20.3 მილიონი 2014 წელს, ხარჯი იყო 7.8. იტყვით, სად წავიდა ეს ფული?
ესე ძალიან მახენჯი წეს არ სადარწავი და ილექება არა არა ყოველწლიურ ხო ნაშტები ხო შემდეგ 2015-ში მათი ხარჯი არის 19 მაგრამ შემოსავალი 21 ანუ ვერ ხარჯავს უდებს ფული 2016-ში 22 და 26 და აი 2020-ში რა მოხდა დაუგროვდა ამოდენა ნაშტი და რა უნდა ხნას და 2015 წელს თუ 9 მილიონია ბიუჯეტი უცბად 2020-ში გახდა 19 მილიონი ვიღაცა ხო ვიღაცამ რო ვარ თქვა მე განცხადება გაავრცელეს ახო ჩვენო გაგვაკრიტიკეცო ჩვენო ოფისი ვიყიდეთო ამაში ძიტყვებიან ოფისი იყიდეს 16 მილიონად 4 მილიონად იყიდეს მიწა 2022 წელს და ჯანდაბას ერთბაშად წავიდა ეს 20 მილიონი მაგრამ სად მიდის ეს ფული ამოდენა ფული 2021-ში აგერ შემოსავალი ქონდა 16 მილიონი 43 მილიონი ლარი წარმოვიდგინოთ რომ მას 43 მილიონში 20 მილიონი არის შენობა ხო არის 23 მილიონი მაგრამ 2022-ში აგერ 17 მილიონი შემოსავალი 45 მილიონი ხარჯი. ანუ ილექება და ილექება. წარმოუდგენელია რომ ბიუჯეტი რომელიც საკმარისი იყო 2014-ში 7.8 მილიონი უცბად 44 მილიონი გახდეს. ისე ვიმეორებ 44 მეორე წელს 43 დაუშვათ და შენობის ფული გამოვაკლოთ ახ 20 მილიონი 10 მილიონით გამოვაკლოთ ჯანდაბას შეიძლება ერთბაშად გადაიხადეს შეიძლება ნაწილ მაგრამ 39 მილიონი 43 მილიონი 45 მილიონი ეხლა 2023-ში 27 მილიონი აგერ და ხო ნუ 27 მილიონი არის შემოსავლები 27 მილიონი ხარჯები როგორც უნდა ისე არეზერვებენ და ისე დახარჯავენ. ყველაფერი არის მათზე დამოკიდებული. ისე ვიმეორებ, ენერგეტიკა გაიზრდება, მე რა უნდა გააკეთოთ? სად უნდა წაიღოთ ეს ფული? იმათ ხო აკადემია შექმნეს. ამათ რაღაც კვლევითი ცენტრი შექმნეს. და იმ კვლევით ცენტრში რაღაცა ასწავლიან და სემინარებს ატარებენ, ოღონდ ეს არ არის მედია აკადემიასავით ხარჯიანი. იქ არის 2.4 მილიონი, წარმოუდგენელი ფულია. მარეგულირებულ იმაში აქ რაღაცა შექმნეს. მერე ფულს რა უნდა უყონ? პრემიები 6 მილიონი პრემია გაიცა და კიდე აქვს საპრემიო ასე ვთქვათ უამრავი მე ფუბუნება მანქანები ავეჯები და ასე შემდეგ სემეკის ხარჯები რომელიც წელიწადში 8 მილიონი საკმარისი იქნებოდა სადღაც 180 კაციანი უწყებისათვის როდესაც ის აღწევს ზედიზე 3 წელიწადს 40 მილიონს ეს ნიშნავს რომ უკიდურესად არარაციონალურად, რბილად რო ვთქვა და ცოტა უხეშად რო ვთქვა, უკიდურესად იფლანგება ხალხის სიმდიდრე. ამ ორგანიზაციის ფუნქციონირებას საკმარისი იქნებოდა ზუსტად ის ფული, რაც 2014 წელს იყო. ამიტომ ჩვენი წინადადება არის შემდეგი, რომ ხო მე ძალიან მახინჯი სისტემა არის ფორმირების ვინმე და მარეგულირებლების ზედაჭერი შესაძლებელია რომ აი ეს რეგულირების გადასახადი იყოს 0.75% სემეკმა რაღაც საკუთარი ფორმულა გამოიგონა აი პატარა რაც თქვენ ბრძანეთ მათ შეუძლიათ აი ეს შემოსავლები არეგულირონ შეუძლია დაწიონ შეუძლია აწიონ აქვთ საკუთარი ფორმულა მაგრამ მათ კანონი უფლებას აძლევს რომ რეგულირების 0.75% თლიანად ამ ფორმულით წამოიღონ, არავინ არ უზღუდავს და თქვენ წარმოიდგინეთ 8 მილიარდიანი ბრუნვა ენერგეტიკის სექტორში მისი 0.75% რამდენი არის? უცბად გადავამრავლოთ 0.7-ზე, ხო 60 მილიონ ლარამდე მათ ასე ვთქვათ რომ იკადრონ, თუ შეიძლება ასე ვთქვას. შეიძლება ამ ფორმულით 60 მილიონი ლარიც კი ჩაირიცხონ საკუთარ ბიუჯეტზე, ნასვათ იმისა რომ მათ 7 ჭირდება თანამ. მე რა უყონ ამ ფულს? მე ამდე ხელფასებში ვერ გაწერენ, ვერაფერში ვერ გაწერენ, შენობა ნაკიდი აქვს. ამიტომ ისინი, რა თქმა უნდა, ამ ფორმულით უფრო დაბლა წევენ, ოღონდ იმ ფარგლებში რომ რეზერვებშიაც კარგად ჩაიყაროს ფული და მე რო დაჭირდებათ ერთბაშად გაისვლიან სადღაც. ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ ინიციატივა მდგომარეობს შემდგომში, რომ ეს რეგულირების საფასური, რომელიც არის დღეს და რეგულირების საფასური,
არ უნდა აღემატებოდეს რეგულირებას დაქვემდებარებული საქონლის მომსახურების მიწოდების ან და შესრულებული სამუშაო სდიანი ღირებულების დღეგეს გარეშე 0.75 ესე იგი პროცენტს რომელიც წერია და ეს უნდა შემცირდეს 0.1%-ამდე ჩვენ იმ ფორმულის მიხედვით თუ ეს 0.1% იქნება, მათ სავსებით საკმარისი ფული ექნებათ იმისათვის, რომ დღეს არსებული მიმდინარე ხარჯები და გარკვეული კაპიტალური ხარჯების თუ რამე რემონტი დაჭირდათ და დაიფინანსონ. ისე ვიმეორე, წარმოუდგენელია. 7 მილიონი გჭირდებოდეს და 39, 40, 53, 27 ახლა 2023-ში. ხარჯავდე. თანაც ძალიან დიდი რყევები თავი, ვინაიდან მათ აქვს სწორედ ის რეზერვი. და კიდევ ბოლოს, რეზერვები წარმოიქმნება ზედმეტი, ის უნდა წავიდეს ბიუჯეტში. მადლობთ. შეკითხვები. თქვით. ბატონობ. წიან საარჩევნო წელი. არ ჯობია რომ აი ქართულოს ნემო რომ წეს დაუშვა, რომ ეს აი ესეთ ფულს ფლანგავს. Ну, რაც არის, ხო დაუშვით, ხო არ შეცვალეთ. ხო და აი ეს რაღაც სრულად თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ სრულიად მავნე ინსტიტუცია ერთი 10 კაცი რო ისდეს საკვარეს იქნებოდა რაღაცებს დათვლიდეს სტატისტიკას აწარმოებდნენ და შემდეგ წამოგეთ რა მავნებლობას ჩადიან ეს ხალხი, რომ არეგულირებული იმასაც არ უნდა რეგულირებდებოდეს ასე შემდეგ. ხო და არ ჯობია ეს გამოვიყენოთ იმის რომ გააგრძელოთ, არ შევცვალოთ, არ თხოვოთ შეცვლა, გააგრძელოთ თავის პრემიები იხადოთ 6 მილიონი, 7 მილიონი, 20 მილიონი და ხალხი აღშფოთდება ბოლოს და ბოლოს, იმიტომ რომ ეხა გამოსო ჩვენ ზრუნავთ რომ ქართულ ოსტებან ბიუჯეტში ფული დაზოგოს და არ დაზოგონ, რა ვიცი, მან 28 მილიარდი აქვს და არ ნერვიულობენ რამდენიმე მილიონზე. ამიტომ გავაგებინოთ რა არაადეკვატური ინსტიტუციაა საბოლოო ჯამში ეს. ამისთვის გამოვიყენოთ ეს ყურადღება მივიქციოთ, რომ არსებობს რაღაც ინსტიტუცია, სადაც მილიონებს უხდიან პრემიებს და ადამიანს დაინტერესებს რა არის სემეკი, თუ ისე ხოლმე ადამიანს არც არ დაფიქრდება რა არის სემეკი, რა შეინტერესებს ეს სემეკი და მოდით იმაზე ვილაპარაკოთ, სემეკი გავაუქმოთ ეს მავნებლობა და ხო, ну რაღაც ასეთი და ხალხი ადამიანი დაფიქრდება რა არის მერე ეს სემეკი ასეთი, რომელსაც ასეთ პრემიოს უხდი და მე რომ მიხვდებიან რომ არც არაფერი არის, მე უფრო მარტივი გახდება ამის გაოქმება. ყოველ შემთხვევაში მე ასე მოიქცეოდი, მადლობა. მადლობ. ესე იგი, ჩვენ კომიტეტში ყოველთვის ვცდილობთ რომ იყოს კონსტრუქციული საუბარი და ვცდილობ ყოველთვის რომ რაღაც პოლიტიკაზე არ გადავიდეთ არც დღეს ვაპირე. უბრალოდ მინდა რამოდენიმე ის თქვა რომ რადგან თქვენს თქვით და ბატონმა რომანმაც ეს კანონი მიღებულია 2005 წელს. машинаც იყო ასე დიდი ხელფასები პირველი 12-ში რომ მოვიდით ამაზე იყო საუბარი მაგრამ აქვე უნდა ვთქვა სამართლებრივი ზღვის რომ ეს არის ევროპული პრაქტიკა იქაც დიდი ხელფასებია მათი ნათქვამი იყო და არ არის თლათ მასე ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ ძალიან საჭირო ორგანიზაცია არის და თუ ჩაუღმავდებით დარწმუნებული ვარ რომ თქვენც იგივე სიტყვით მაგრამ ეს არ იყო ჩვენი ინიციატივა პირიქით რაც მათ კონდათ ხელფასი 12 წელში თუ ავიღებთ მისი მატება არის მინიმალური ახლა რაც შეეხება მეორე ნაწილს, ვეთანხმები ერთ რამეში რომ ნაშთი არ უნდა უჩდებოდეთ, ეს ნამდვილად ასეა, დიდი ნაშთი, მაგრამ 40 არ არის ასული, უბრალოდ 40 ამბობს იმას, რომ ერთ წელიწადში ეს ნაშთი რომ მოუგროვდათ, 20 მილიონიანი შენობა იყიდეს. იმიტომ რომ ძველი შენობა იყო, ნუ ავარიული სახლის ხალხი თემა არის და ამიტომ გამოჩნდა ერთ წელიწადს თორემ ზოგადად აი მაქს შემოსავლები 8.351 იყო 14-ში და 22 წელში იყო 18.692. იგივე ხარჯები, ხარჯებს თუ დავამატებთ ასე რაც იყიდეს ნაშთებით, გადის 40 თორემ ისე ერჯერადია, ხო და იმას ვამბობ. ამიტომ ფლატმასე არ არის თქოს მინდა თქვა და მე ერთი შემიძლია ბატონო რომ წეხანდელი რაც თქვი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ არა ვართ სამყარო კომიტეტი და ახლა ვერ დავიწყებთ ამის შესწავლას, მაგრამ აქ ხო წელია კონკრეტულად კანონში თქვენს ბრძანეთ. და მე შემიძლია რომ თუ კოლეგების დაგვეთანხმებიან, მივმართოთ სამყარო კომიტეტს რომ რადგან დაახლოებით 1.700.000 რჩებათ კანონის ცვლილებას მე ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნები ამას შესავლა უნდა. მაგრამ რაც კანონში წერია, ამაზე შეიძლება დავეთანხოთ, რომ წამყვან კომიტეტს მიმართოთ, რომ მიმართოს კომიტეტმა ან შეისწავლოს, რომ საფასური იყოს იმდენი, რაც კანონით არის გათვალისწინებული, ანუ რამდენი ჭირდებათ საქმიანობისათვის და არავითარი ნაშთი არ უნდა დაგროვდეს.
Mă amaze, principiul tu tanahmahart, meți dargobriviat sau cum. Tu tanahmahart rom, miu martot rom, așa izleva naștir ce vode, se scanoni, izleva mi se șolebas, arari sori, da, aseti ragaț. Ma grem aseti principiul ligadat scotileva, șes sau lizgare și roz, cirdeva, dar cirdeva, tu ragaț, roce, ne smivi hot, ma te cad mugi zanet, ce în masalebi, omravi masalebi, o las cad mugi zanet, țări era tom, ride se șenoba, am dugomariuba și horagaț, ma grem armi de hlec, estema. Gavagvet. Ho, ki batono da me gtavazobt me gtavazobt rom chven gavagdetot chven komitetze vamt. Rats kanonshi uzeriat shemizlia tavidan tsavigitkho rom marto am kanonshi ki ara zogadat ase aris rom is ginda restri igos ginda sva samsakhurebi. Ეს არის მომსახურება და არ უნდა კონდეთ მოგება. Rats ჭირდება პირადობის ბარათის გაცემას თუ საზღვარგარეთის პასპორტს თუ რამე იმდენი უნდა იყოს ის საფასური. Იგივე არის აქაც და ერთადერთი რომელიც ცალსახა ჩანს რომ მათ ნაშტირჩებათ ყოველ წელიწადს, ეს ცალსახა ჩანს. Და ბიუჯეტი არა, უბრალოდ შემცირდეს საფასური რომ არ გადაიხადონ იმ ხალხმა იმდენი რაც არ ჭირდება ამ მარეგულირებას, მაგრამ კანონის სახეზე ჩვენ ამას ხარს ვერ დაუჭერთ. Რო კანონი შევცვალოთ, მაგრამ ის მე მზათავარ ჩავწეროთ თუ თქვენს მეთანხმებით რომ მიმართოთ ჩვენ Ara vart, țamgoni, țamgoni comitet, rom, e sa kitri dasuas. Rom, mi martot, rom, hoi, ce izleva moice, rom, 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 Ebadon, când ergi de unul, helpasep, subrundebi, helpasebi, mașina zalian, didiho, premiat, didiho, da, e smartebu demitro, cu el Europol, cu el Canaș, și gimim, gomareu, barisim, nu e cum, da, muki de beli, scuita, veni să-ți agit, hei, romil, tanat, argi, helpasep, nu e cum, magra, mie, hla, carșeva, da, am tema și, cu el ne bartuit, rau, rogor, zgit, harit, ucarot, kenci, am dat crit. Ebadon, nu, cargi, mașin, vinari, smo, hrebo, știi, canon, smo, da, ucit, hrs. Pardon, Roman, ar scuia, hart, mo, hr, canon, hrs. Am șemișnit. Cui pasu ches rom, rom, rom ar șemișa, zoleta s-o zda orși, tu arăbi stebi, o zda sami arăbi gmertia. Čven, aș o tchmoc kace, gavecit premia, 6 milioni lari. Rodesat 6 milioni, da cerilis vogart meut, rodesat 6 milioni lari, orieta s-o tchmoci, ci de boda, teli am sam sa horis funcționirebas. Ideea vrge la hlea, agar mi da tau idam, mat, hoi, tu skonta, ti di helpasi de esiho, Ara ჩვენ დროს მიღებული. Გასაგებია, მაგრამ მე გთავაზობთ, რომ ჩვენ ამას კანონში ცვლილებას ვერ შევიტანთ, რასაც ჩვენ გთავაზობთ, მაგრამ მიუმართავთ წამყვან კომიტეტს, რომ იმანაც გაითვალისწინოს და გაარკვიოს ეს თუ არის მართლად და არ ჭირდებათ ეს ნაშტი უგროვდებათ, შეამცირონ პროცენტი, რასაც იღებენ. Კანონი ამას ითვალისწინებს. Თქვენ თვითონ თქვით 07-დან ახლა 03 075-დან ახლა 03 აღებული და თუ ეს 03 ასე ბევრი გამოდის, შეიძლება იყოს 02. Მაგრამ ჩვენ ამ ამას კანონში Ar să-l dau ce-l dau, să-l dau pe damușaie vizgarișe. Cargit. Gadau de orice am dexagit. Colegii buni, ce ventan și mă uitana, baton ma zurab că gelizem, ținând la adevăr, romelit tu comitetul Harz dau ce-l dau, gadau vidoda, canon proiectat. Romelit se heba, Bugaltrul a zis că dacă aș fi vrut să achit Hepskerzot, Dres, Bugalteria, Romac Armoda, Imușao, Amas Cirdeba, Licezia, Certipid Sireba. Asta e cu Oltuis, Orietas, să-i parlament și cu organul Romel, să am Certipid Sireba, să achetebda. Mohta e să rom, Eurocau și Tandaka și Revit, Șeițul la Bugalturul a zis că e Armoeba, Amitom ikna fundamentul canonii mirebuli, teksmet elși, sada ci tkvaro, tsamet ci spirulieni anurande, visat skonda mokmedi, licenzia, hoela sutoept, zala șircheba, gauk zelept. Holo danar čenema, undag, čabaron, kamot stebi. Tu arsiseti halhi, visat
magadat 7 წელი მუშაობდა დიდი გამოცდილება, კან კიდე რაღაც დამსახურება ამ სფეროში, მათთვის არის გამარტივებული გამოცდა. Ანუ რა მინდა რომ თქვა, რომ ჩვენ რაც გქონდა ბუღალტრული აღრიცხვა, თქვა 2090-იან წლებში და ახლა რაც არის, ეს არის ორი სხვადასხვა რამ. Da, ჩვენი მომმართველი გვეუბნება, რომ მე მქონდა 2005-2009 წლებშიო ეს სერტიფიკატიო. Ხო და გამოცდების გარეშე მომეცით ახალი სერტიფიკატიო, რომელიც ალბათ ვერ დავეთანხმებით, რა ვიცი, განვიხილოთ, რომ ესე იგი თან ეუნებიან, რომ გამარტივებულად კი ბატონო. Არა, უბრალოდ აღმიდგინეთ 15 წლის წინანდელი სერტიფიკატი. Მას 12 წელშიდაც ვერ აიღო, როცა მივიღეთ 13 წლის 1 იანვარს, იმიტომ რომ იმ მომენტში არ კონდეს სერტიფიკატი, 9-ში გავიდა ვად. ამიტომ მე მგონი ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ ხარდაჭერილი ვერ იქნება ეს წინადადება. Თქვენ თუ სხვა მოსაზრება გაქვთ? Კარგი, მაშინ შევთანხმდით ამაზე, რომ ამ კანონპროექტს ვერ გადავაქცევთ კანონპროექტად ამ წინადადებას. Კი ბატონო. Და ბოლო, ყველა ესწრებოდით უმეტესობა ძალიან მოკლედ კითხვით. Audit-ის ჯგუფის ხდომა იყო. Თქვენც რომ შემოგზავნით, ბოლომდე არ დარჩით ხოლმე. Ხო, ეს იყო ორი საკითხი აგროდაზღვევის პროგრამის განვითარებისა და მართვის ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში და მეორე სამედიცინო პერსონალის პროფესიული განვითარების ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში. Სხდომას ტრადიციულად ესწრებოდა გენერალური აუდიტორის მოადგილე და თანხლები პირები და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, ჯანდაცვისა და განათლების სამინისტროდან მინისტრის მოადგილეები თავის თანხლებ პირებთან ერთად. Პირველ შემთხვევაში საკითხები ეხებოდა სიფ სოფლის განვითარების სააგენტოს, საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. აუდიტის შემოწმების არეალი იყო 14-21 წელი და გაცემული იყო ორი რეკომენდაცია. მეორე შემთხვევაში სამედიცინო პერსონალის პროფესიული განვითარების ეფექტიანობის აუდიტის შესახებ ეს ეხებოდა დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, სიფ სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტო. აუდიტის პერიოდი მოიცავდა 2018-21 წლებს. გაცემული იყო 6 რეკომენდაცია. აქვე მინდა ვთქვა, რომ რეკომენდაციებს დაეთანხმა და წარმოადგინეს კონკრეტული გეგმა ამ რეკომენდაციების შესრულების. Დანარჩენი მოწოდებული არის და დარეგებულია, მით უმეტესობა ესწრებოდა. Თუ რაიმე შეკითხვა არ არის, მაშინ ხარი დაუჭიროთ, რომ კომიტეტმა დაამტკიცოს ეს რეკომენდაცია. Კარგი. Ამით ამოიწურა საკითხები. Დიდი მადლობა ყველას მოგზაურებისათვის.